და შემდგომ დავიწყოთ შეხვედრა. გთხოვთ, რომ ყველას მიკროფონი ქონდეთ გათიშული. ჩვენ არ გავთიშავთ ჩვენ თვითონ მონაწილეებს, თან თავად შეგიძლიათ გამართოთ მიკროფონები, ხოლო დისკუსიის დროს ხელის აწევით ან მანიშნოთ და ჩართოთ და ასე ვთქვათ, კითხვა დასვათ, ან ჩეტბოქსში მოიწეროთ თქვენი კითხვა, როგორც თქვენთვის უფრო მოსახერხებელი იქნება და მე წავიკითხავ ან გავაშხერებ თქვენ შეკითხვებს. I will make some statement in English for English speaker guests. Good afternoon, dear guests. Let me make a housekeeping announcement. Please keep your microphones mute and unmute in case you would like to share your comment, opinion, or ask a question during the discussions. Simultaneous translation in English is provided. You can find the sign of globe at the bottom of the Zoom page. And choose English for your consideration. Many thanks for your attention. Შეგვიძლია დავიწყოთ შეხვედრა. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. დღეს სახლო დამცველი წარმოგიდგენთ ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო სპეციალურ ანგარიშს, რომელიც ეხება ოკუპირებული მოსახლეობის უფლებებს. თქვენ იცით, რომ სახლო დამცველი წლებია უკვე აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით და ცდილობს თავისი მანდატის და ფარგლების შესაძლებლობების ფარგლებში დაიცვას და ხელი შეუწყოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მაცხოვრებელ პირთა უფლებების დაცვას. დღევანდელ დღის წესრიგის თანახმად სტუმრებს მოგესალმებათ სახლო დამცველი ნინო ლომჯარია და შემდგომ უკვე სპეციალური ანგარიშის ძირითად მიგნებებზე პრეზენტაციას წარმოგიდგენთ ჩვენი მრჩეველი, რომელიც მუშაობს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანების უფლებებზე, მერი კოჭლა მაწაშვილი. შესაბამისად გადავცემ სიტყვას სახლო დამცველს მისესალმებლად. მოგესალმებით, მადლობა თამუნა, მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველა დამსწრეს, ვინც გვესწრება დღევანდელ ღონისძიებაზე. და მართლა წარმოგიდგენთ, ფიქრობ, რომ ძალიან ძიმე, მაგრამ ალბათ საინტერესო ანგარიშს, რაც ასახავს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ ჩვენ თანამოქალაქეების დამძიმებულ უფლებრივ მდგომარეობას, რომელიც განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში დამძიმდა და ჩვენი ფოკუსი აი ამ ანგარიშის არის სწორედ 2019-20 წლებში ეგრეთ წოდებული გამშვები პუნქტების ჩაკეტვის გავლენაზე, ზოგადად ადამიანის უფლებების მდგომარეობაზე ოკუპირებულ ტერიტორიებზე. მოგეხსენებათ ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქისათვის, რომლებიც ცხოვრობენ ოკუპირებულ ტერიტორიებზე, საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე გადმოსვლა არის ერთადერთი გზა სასიცოცხლო მათთვის სასიცოცხლო სერვისებზე ხელმისაწვდომობის. ეს არის გზა მათთვის განათლების ხელმისაწვდომობაზე, ეს არის უკეთესი ჯანდაცვის სერვისებზე ხელმისაწვდომობაზე, ეს არის შესაძლებლობა, რომ მიიღონ გარკვეული სოციალური დახმარებები ან ურთიერთობა ქონდეთ საკუთარი ოჯახის წევრებთან. და სამწუხაროდ ზოგადად ვიტყოდი, რომ ბოლო წლების განმავლობაში, განსაკუთრებით 2017 წელს, როდესაც 4 ასე ვთქვათ, გამშვები პუნქტი ჩაკეტა დე-ფაქტო ხელისუფლებამ იგივე აფხაზეთიდან, განსაკუთრებით დამძიმდა ამ თვალსაზრისით იმცხოვრები მოქალაქეების უფლებრივი მდგომარეობა და ეს ყველა მიმართულებაზე ძალიან ძიმე დაისახა. ჩვენ ამ ანგარიში განსაკუთრებით ამახვილებთ ყურადღებას როგორც გადაადგილების თავისუფლებაზე, ასევე ამ უფლების შეზღუდვით გამოწვეულ შედეგებზე, მაგალითად პაციენტების უფლებრივ მდგომარეობაზე და ჯანდაცვის უფლების ხელმისაწვდომობაზე. სამწუხაროდ იცით ალბათ თქვენც, რომ სწორედ აი იმის გამო, რომ ნებართვების გაცემა პაციენტებისათვის ძალიან გართულდა ბოლო წლების განმავლობაში, ან გადმოსაყვანად საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე, ჩვენ ქონდა შემთხვევები, როდესაც დაგვიანებული ჰოსპიტალიზაციის თუ სამედიცინო დახმარების გამო დაიღუპნენ მოქალაქეები. ასევე გვაქვს შემთხვევები და უკანასკნელი სულ ცოტა ხნის წინ მოხდა, როდესაც ჩვენი თანამოქალაქეები შემოვლითი გზებით ცდილობენ საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე მოხვედრას და ამ პროცესში ისინი სამწუხაროდ იღუპებიან, იმიტომ რომ იგივე უწევთ მდინარის გადმოლახვა თუ სხვადასხვა ტიპის ბარიერების გადალახვა და ეს რეალურად ახდენს გავლენას არა მარტო მათი გადაადგილების თავისუფლებაზე, არამედ მათი სიცოცხლის უფლება არის
სერიოზული საფრთხის წინაშე. გარდა ამისა, ვიტყოდი, რომ გართულებული ამ მდგომარეობა ასევე დაკავებებთან დაკავშირებითაც, ვინაიდან თუ წლების წინ ძირითადად ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო კვეთის გამო ჩვენი თანამოქალაქები ძირითადად ჯარიმებით თავისუფლდებოდნენ ხოლმე, ანუ ადმინისტრაციული სახდელის დადების შემდგომ თავისუფლდებოდნენ, უკვე ბოლო წლებში გახშირდა სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის დაკისრების შემთხვევები დე ფაქტო ხელისუფლების მხრიდან და ასევე ჩვენ გვაქვს ინფორმაციები და ჩვენებები, ასე ვთქვათ, იმპირების მხრიდან, რომლებიც იმყოფებოდნენ თავისუფლების აღკვეთის ადგილებში და ისინი საუბრობენ არაადამიანურ მოპყრობაზე და წამებაზე და ეს ინფორმაციებიც გვაქვს დოკუმენტირებული ამ ანგარიში. საერთო ჯამში ფიქრობ, რომ არის ნამდვილად იქნება ეს ანგარიში ნამდვილად მნიშვნელოვანი წყარო იმ ადამიანებისთვისაც, საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის თუ შიდა, ასე ვთქვათ, ორგანიზაციებისთვის, რომლებიც მუშაობენ ადამიანის უფლებების მდგომარეობაზე, ოკუპირებულ ტერიტორიებზე და იმედი მაქვს, რომ ეს, ასე ვთქვათ, გამოადგება ყველას და რა თქმა უნდა ანგარიში შეიცავს რეკომენდაციებს ამ მიმართულებით და უფრო დეტალურად აი ამ ფაქტებზე, ტენდენციებზე, ციფრებზე, რაოდენობებზე და დინამიკაზე აი ამ მიმართულებებით ჩემი კოლეგა მერიკო წარმოგიდგენთ პრეზენტაციას. გამარჯობათ, მოგესალმებით, ნინო, დიდი მადლობა. ერთი წუთით, ახლა ვე ჩავთავ პრეზენტაციას. როგორც უკვე აღნიშნეთ, დღეს წარმოგიდგენთ სპეციალურ ანგარიშს, რომელიც ეხება ოკუპირებულ ტერიტორიებზე გადაადგილების თავისუფლებას, რომელიც ერთ-ერთ მნიშვნელოვან გამოწვევას წარმოადგენს, ყველასთვის ცნობილია და კონკრეტულად ეს ანგარიში მიმოიხილავს 2019 და 2020 წლის განმავლობაში ეგრეთ წოდებული გამშვები პუნქტების ჩაკეტვის გავლენას ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები მოსახლეობის უფლებრივ მდგომარეობაზე. ანგარიში მოიცავს და მიმოიხილავს ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, როგორიც არის COVID-19-თან დაკავშირებით არსებული მდგომარეობა, ვინაიდან გადაადგილების თავისუფლება COVID-19-ის პირობებშიც კი კიდევ უფრო გართულდა. ასევე ანგარიში მიმოხილულია საოკუპაციო ხაზზე გადაადგილებისათვის აუცილებელი დოკუმენტაციის საკითხი. მოგეხსენებათ, რომ ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხს წარმოადგენს იმისთვის, რომ ადამიანმა ისარგებლოს და ასე ვთქვათ, მოახერხოს ჩვენს კონტროლ ტერიტორიაზე გადმოსვლა. ასევე ანგარიში მნიშვნელოვანი ადგილი აქვს დათმობილი უკანონო დაკავებებს და არასათანადო მოპყრობის საკითხებს ორივე ოკუპირებულ რეგიონში და მიმოხილული გვაქვს საერთაშორისო სტანდარტები და პასუხისგებლობის საკითხი თავისუფალი გადაადგილების უფლებასთან მიმართებით. და რა თქმა უნდა, ანგარიშის ბოლოს წარმოდგენილი გვაქვს რეკომენდაციები. დავიწყებ ოკუპირებული აფხაზეთის მდგომარეობით, ანუ თავისუფალი გადაადგილების საკითხი ოკუპირებულ აფხაზეთში. როგორც უკვე ნინო თქვა, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვნად დამძიმდა 2016-2017 წლებში. ვინაიდან ამ პერიოდამდე ოკუპირებული აფხაზეთიდან საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე გადმოსვლა შესაძლებელი იყო ეგრეთ წოდებული 6 გადასასვლელით, რომელიც ბევრად უფრო ამარტივებდა გადაადგილების თავისუფლებას ჩვენი თანამოქალაქეებისათვის, რომლებიც ცხოვრობენ გალში. ხოლო 2016-2017 წლებში დეფაქტო აფხაზეთის ხელისუფლების გადაწყვეტილებით ამ 6 გადასასვლელიდან გაუქმდა 4 და დარჩა მხოლოდ ენგურის ხიდზე არსებული ეგრეთ წოდებული გამშვები პუნქტი და ანუ ფახულანის გამშვები პუნქტი, რომლითაც ძირითადად ენგურჰესის თანამშრომლები სარგებლობენ. ანუ რეალურად ენგურის ხიდზე არსებული გამშვები პუნქტი წარმოადგენს დღესდღეობით ერთადერთ დამაკავშირებელ გზას ჩვენს საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე. რა ეხება კონკრეტულად 2019 და 2020 წლებში განვითარებულ მოვლენებს აფხაზეთის მიმართულებით, აქ სხვადასხვა მიზეზით დეფაქტო ხელისუფლებამ ხელოვნური ბარიერები დააწესა გადაადგილებაზე და ალბათ ყველას გვახსოვს, რომ 2019 წელს პირველი ესეთი შეზღუდვა იყო H1N1 გრიპის ვირუსის თავიდან აცილების მიზეზით, ანუ გადაადგილება შეზღუდული იყო, რომელმაც ყველაზე მეტად დააზარალა აბიტურიენტები, ვინაიდან ეს ის პერიოდი იყო ზუსტად
წლად, როდესაც აბიტურიენტები უნდა გადმოსულიყვნენ და ეროვნულ გამოცდებში მიიღოთ მონაწილეობა, სამწუხაროდ ეს მათ ვერ მოახერხეს. ასევე ძალიან ხშირად აწესებს დეფაქტო ხელისუფლება გადაადგილების, ასე ვთქვათ, შეზღუდვებს ასაკობრივ ჯგუფზე და სქესის ნიშნით. სწორედ ასეთი იყო მამაკაცებზე დაწესებული შეზღუდვა, როდესაც მათ მხოლოდ 14 წლამდე და 60 წელს ზემოთ შეეძლოთ გადაადგილება. დანარჩენი ასაკის მამაკაცებს სრულად ჰქონდათ აკრძალული ჩვენს კონტროლირება ტერიტორიაზე გადმოსვლა. შეზღუდვა საერთოდ არ ვრცელდებოდა ქალებზე იმ პერიოდში და ასევე ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით გარკვეული თანხის, რომელიც შეადგენდა დაახლოებით 5000 რუბლს, რომელიც არის დაახლოებით 225 ლარი, ანუ ამ თანხის ქთამის სახით გადახდის შემთხვევაში ადამიანს არ შეეხებოდა არანაირი შეზღუდვა. ასევე ამ ნაწილში, როდესაც საუბრობთ ოკუპირებული აფხაზეთის მდგომარეობას გადაადგილების თავისუფლების კუთხით, ანგარიში მნიშვნელოვანი ადგილი აქვს დათმობილი 5-დღიან სავალდებულო კარანტინს, რომელიც სამწუხაროდ ვიცით როგორი შედეგებითაც დასრულდა და აქ არის მნიშვნელოვანი ხაზი გაისვას იმ გარემოებას, რომ როდესაც წინა სლაიდზე ვისაუბრეთ, რომ 2019-2020 წლებში სხვადასხვა მიზეზით შეეზღუდათ გადაადგილება ადამიანებს, თითქმის წლიანი სრული შეზღუდვის შემდგომ 2021 წლის 11 თებერვალს გაიხსნა ინგურისხიძე გადაადგილება, თუმცა კვლავ გარკვეული შეზღუდვებით, ანუ მხოლოდ მრავალშვილიან ოჯახს შეზღუდვის ქონე პირებს, პენსიონერებს მიეცათ საშუალება, რომ გადმოსულიყვნენ, მაგრამ ამ სიტუაცია მაინც არ განმუხტა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეხლა უკვე აღარ მოქმედებს ეს 5-დღიანი სავალდებულო კარანტინი 19 აპრილს მოიხსნა, თუმცა იმ დრომდე საქართველოს ხელისუფლებამ ამ მოქალაქეებს დაუწესა 5-დღიანი სავალდებულო კარანტინის დაცვა, რომელიც კიდევ ერთი დამოკიდებელი გარემოება იყო გადაადგილებისთვის და სამწუხაროდ ამის ნათელი ფაქტები ჩვენ გვახსოვს 7 აპრილს ენგურის ხიდზე მომხდარი ტრაგედია, ასევე საკარანტინო სივრცეში გარდაცვლილი გალელიექთან და მსგავსი შემთხვევა 2020 წელსაც დაფიქსირდა. ეს იყო ორი უბედური შემთხვევა, როდესაც ადამიანები თავიანთი სიცოცხლის ფასად ცდილობდნენ ჩვენს ტერიტორიაზე მოხვედრას. მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ეს ენგურის ხიდზე არსებული ეგრეთ წოდებული გამშობი პუნქტი არ წარმოადგენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ადამიანისთვის მხოლოდ ხიდს, არამედ ეს არის ერთადერთი დამაკავშირებელი გზა ჩვენს დანარჩენ ტერიტორიაზე იმისთვის, რომ მიიღონ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი საარსებო წყაროები. ანუ ეს არის დაკავშირებული უკეთეს განათლებასთან, IAP პროდუქტთან, ნათესაური კავშირების შენარჩუნებასთან და სხვადასხვა მსგავსი ტიპის საარსებო წყაროები არის ამით უზრუნველყოფილი. ასევე გადაადგილების თავისუფლების კუთხით არსებულ გამოწვევებს ადასტურებს ენგურის ხიძე არსებული ყოველდღიური სტატისტიკა, რომელიც გადაადგილების კუთხით რადიკალურად შემცირებულია, იმიტომ რომ ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით, როდესაც ეს პუნქტი გახსნილია სრულად და არა აქვს დეფაქტო ხელისუფლებას მასზე დაწესებული გარკვეული შეზღუდვები, დღიურად დაახლოებით 1400-1500 ადამიანი სარგებლობს, ხოლო ეს რიცხვი დღესდღეობით 20-დან 30-მდე შემცირდა. ანუ ეს არის ნათელი მაგალითი იმისა, იმ სამწუხარო რეალობისა, რის წინაშეც უწევთ ჩვენს თანამოქალაქეებს იქ ცხოვრება. და რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით, ანუ როგორც უკვე ვთქვი, ანგარიში დეტალურად მიმოვიხილეთ, ჩვენ ასევე საჯარო განცხადებით გამოვეხმაურეთ და ჩვენი რეკომენდაცია ზუსტად ის იყო, რომ ხელისუფლებას ემუშავა სხვა უფრო ისეთ სუბუქ ალტერნატივაზე, რომელიც ამ დამატებით დაბრკოლებებს მოუხსნი და გალელ მოსახლეობას. რა შეეხება ახალგორში, ეს იყო რა თქმა უნდა მოკლედ, იმიტომ რომ აქ ვერ ჩავატევთ დანარჩენი დეტალები შეგიძლიათ ანგარიშში ნახოთ. რაც შეეხება ოკუპირებულ ახალგორში გადაადგილების თავისუფლებას, აქ ვიტყოდი სიტუაცია არის სავალალო, იმიტომ რომ ჰუმანიტარული კრიზისია. ყველამ კარგად ვიცით, რომ 2019 წლის მერე, 4 სექტემბრის მერე სრულად, ასე ვთქვათ, შეიზღუდა გადაადგილება ოკუპირებული ახალგორიდან, ჩორჩენას ირგვლივ განვითარებული მოვლენების შედეგად და ისევე როგორც ოკუპირებულ აფხაზეთში, აქაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ეს გამშობი პუნქტი ადამიანებისთვის, ვინაიდან როდესაც იგი იყო ღია, დაახლოებით დღიურად 400-მდე ადამიანი სარგებლობდა. თუ ოკუპირებული ახალგორის შემთხვევაში
შემთხვევაში განსაკუთრებით ზუგდიდიან მათთვის ასე ვთქვათ სტრატეგიული მნიშვნელობის იმისთვის რომ მიიღონ ეს დაარსებო წყაროები, ახალგორის შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის წერვანში გადაადგილება, ვინაიდან იქ არის მათთვის უფრო ხელმისაწვდომი იაფი პროდუქტიც, ნათესაური კავშირიც და სხვადასხვა. ასევე კარგად გვახსოვს, რომ 2019-2020 წლებში განვითარებული მოვლენების შედეგად, რაც გადაადგილების თავისუფლებაზე დაწესდა ოკუპირებულ ახალგორში, ამის სავალალო შედეგი იყო ათეულობით გარდაცვლილი ადამიანი, რომლებმაც ვერ მიიღეს სათანადო სამედიცინო სერვისი, ვინაიდან არ მოხდა მათი დროული ან საერთოდ აქეთ ჩვენს კონტროლირებულ ტერიტორიაზე გამოშვება. ამ ოკუპირებული ახალგორის კუთხით ყველაზე ძიმე მდგომარეობა პაციენტების გადაადგილების კუთხით. ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით ეს საკითხი კიდევ უფრო გართულდა, თუ მაგალითად ადრე ძიმე პაციენტის შემთხვევაში ანუ მხოლოდ ახალგორის ექიმის თანხმობა იყო საჭირო იმისთვის, რომ პაციენტი გადმოეყვანათ ჩვენს კონტროლირებულ ტერიტორიაზე. დღეს არსებული მდგომარეობით ეს სქემა ბევრად უფრო რთულია, ანუ პაციენტის გადაყვანა ახალგორიდან ნაცვლად თბილისისა, ან თქვათ სხვა ჩვენს კონტროლირებულ ტერიტორიის სამყოფოსი, ხდება ცხინვალში. ანუ ჯერ ახალგორის ექიმი იღებს ახლობას, რომ პაციენტი გადაყვანილი იქნეს ცხინვალში, შემდგომ გადაყავთ პაციენტი ცხინვალში, ცხინვალში იკრიბება ექიმების ჯგუფი, ისინი იღებენ თანხმობას, რომ ისინი წვეტენ, ასე ვთქვათ, რომ ეს პაციენტი უნდა გადაყვანილი იქნეს საქართველოს კონტროლირებულ ტერიტორიაზე და მხოლოდ ამის შემდგომ გაიცემა ეგრეთ წოდებული საშვი დე ფაქტო უწყებების მიერ, რომ პაციენტი გამოყვანილი იქნეს ჩვენს კონტროლირებულ ტერიტორიაზე. მას შემდეგ, რა თქმა უნდა, ერთვება წითელი ჯვრის საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელსაც პაციენტი მოყავს ერგნეთამდე. ეს არის სქემა, რომელიც ცალსახა დაჩვენებს, თუ რა დროის დაკარგვა ხდება იმისთვის, რომ პაციენტმა მოახტიოს ჩვენს კონტროლირებულ ტერიტორიაზე, რაც სამწუხაროდ როგორც წესი ძიმე სავალალო შედეგებით სრულდება. და ასევე აქ მნიშვნელოვანია აღნიშნო, რომ დეფაქტო ხელისუფლება, ანუ ცხინვალი, ოკუპირებული ცხინვალის დეფაქტო ხელისუფლება, მიუხედავად ამ ძიმე მდგომარეობისა და დამატებული COVID სიტუაციისა, მაინც დისკრიმინაციული წესით იღებს გადაწყვეტილებას და უფრო მეტად გზას, ასე ვთქვათ, პაციენტს უხსნის, თუ იგი არის ეთნიკურად ოსი და არა ვთქვათ ეთნიკურად ქართველი. ასე რომ ამ კუთხით სამწუხაროდ კვლავ ესეთი გადაწყვეტილებების მიღება ხდება. როგორც დასაწყისში ვთქვი, ანგარიში მნიშვნელოვანი ადგილი უკავია COVID-19-თან დაკავშირებით არსებულ მდგომარეობას ორივე ოკუპირებულ რეგიონში და აქ პირველ რიგში ხაზი უნდა გაიცვას იმ გარემოებას, რომ თუ გადავხედავთ განვითარებულ მოვლენებს მთელი ამ პანდემიის პირობებში, ნათლად დავინახავთ, რომ საქართველოს ხელისუფლების გან დახმარების მიღებაზე ორივე ოკუპირებული რეგიონის დეფაქტო ხელისუფლებას რადიკალურად განსხვავებული პოლიტიკა ჰქონდა. ანუ თუ დეფაქტო აფხაზეთი პანდემიის დაწყებისთანავე, ასე ვთქვათ, მზაობა გამოთქვა იმისთვის, რომ მიიღო საქართველოს ხელისუფლებიდან დახმარება და ეს იყო როგორც სამედიცინო აღჭურვილობა, ასევე ონლაინ კონსულტაციები, ანუ ექიმებს ჰქონდათ ტელე კონსულტაციები, ოკუპირებული ცხინვალი რადიკალურად უბარზეა მიიღოს ნებისმიერ ტიპის დახმარება საქართველოს ცენტრალური ხელისუფლებიდან. არამც თუ დახმარება, არამედ საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლებსაც კი უგზავნოს საქართველოს ტერიტორიიდან შესვლას და მოითხოვს, რომ ისინი სოჭიდან ჩავიდნენ ცხინვალის ტერიტორიაზე. ასევე მედიკამენტების კუთხით ძალიან ძიმე მდგომარეობა, იმიტომ რომ სრულად აკრძალეს ქართული წარწერის მქონე მედიკამენტებით, შესაბამისად სიტუაცია სულ უფრო და უფრო რთულდება. ეს არის ცხრილი, ასე ვთქვათ, სადაც არის მოყვანილი 2020 წლის განმავლობაში მთლიანად ოკუპირებული რეგიონებიდან ჩვენს კონტროლირებულ ტერიტორიაზე გადმოყვანილი იქნა 892 პაციენტი, საიდანაც 256 პაციენტი იყო COVID ინფიცირებული აფხაზეთიდან, ხოლო ოკუპირებული ცხინვალიდან 24. აი ეს მაჩვენებელი, რასაც ხედავთ აქეთ, რომ ოკუპირებულ აფხაზეთში ბევრად უფრო მაღალია, გამოიწვია ალბათ იმ გარემოებამ, რომ როდესაც COVID პანდემია დაიწყო, მიუხედავად ამისა, ოკუპირებულმა აფხაზეთმა ძალიან მალე გაუხსნა რუსეთს საზღვარი და ხდებოდა მათი შემოსვლა ტერიტორიაზე ყოველგვარი კონტროლის და ასე ვთქვათ წესების დაცვის გარეშე და რა თქმა უნდა ამან გამოიწვია COVID აფეთქება.
აქ არის წარმოდგენილი 2020 წლის 31 დეკემბრის მონაცემებით COVID-19-ის დადასტურებული შემთხვევები ოკუპირებულ რეგიონებში, სადაც ხედავთ, რომ ოკუპირებული აფხაზეთის რიცხვი არის 8992, ხოლო ოკუპირებული ცხინვალის 2409. Да, албат амазе пасухи არის რაც აღნიშნე, რომ ვთქვათ, უკონტროლო იყო უფრო ოკუპირებულ აფხაზეთში გადაადგილება. Შემდეგი საკითხი, რომელიც ვიტყოდი, რომ კიდევ და კიდევ უფრო რთულდება, არის უკანონო დაკავებები და არასათანადომოპყრობის საკითხები, როგორც ოკუპირებულ აფხაზეთში, ისე ოკუპირებულ ახალგორში. Да, ეს არის სტატისტიკა, თუმცა სანამ სტატისტიკაზე გადავალთ, მნიშვნელოვანია ხაზი გაეშვეს, რაც სახალხო დამცველმა აღნიშნა შესავალში, რომ თუ დავაკვირდებით ოკუპირებული ტერიტორიების დე-ფაქტო ხელისუფლებებს, დავინახავთ, რომ ეგრეთ წოდებული სასაზღვრო პოლიტიკა ბევრად უფრო გაართულეს. Თუ წინა წლებში უკანონო დაკავებების შემთხვევებში პირს, ასე ვთქვათ, ჯარიმის გადახდის შემდგომ იყო თავისუფალი, დღესდღეობით სულ უფრო და უფრო იმატა უკანონო დაკავებულების გრძელვადიანმა პატიმრობამ. Ეს არის სტატისტიკა. 2019 წლის განმავლობაში ოკუპირებული ცხინვალის მიმართულებით დაკავებული იქნა 86 ადამიანი, ოკუპირებული აფხაზეთის მიმართულებით 27. 2020 წელს ეს რიცხვი ცხინვალში იყო 64, ხოლო აფხაზეთში 13. მეორე მხარეს შეგიძლიათ იხილოთ, ასე ვთქვათ, სტატისტიკური მონაცემები ჩაშლილი მამაკაცის, ქალის და არასრულწლოვანის მონაცემებით და როდესაც ვსაუბრობთ, ასე ვთქვათ, უკანონო გრძელვადიან პატიმრობაზე, ამის ნათელი მაგალითია ვაჟა გაფრინდაშვილის, ზაზა გახელაძის, ანუ ბევრი შემთხვევა იყო ისეთი, როდესაც ჩვენ გვახსოვს, რომ გააგრძელეს უკანონო გრძელვადიანი პატიმრობა და დაიწყეს სისხლის სამართლებრივი დევნა. ჩვენ ასევე დავამუშავეთ სტატისტიკა, ზოგადად 2020 წლამდე რამდენი პირი იქნა დაკავებული ორივე ოკუპირებული ტერიტორიის მიმართულებით და 2009 წლიდან ავიღეთ ეს მონაცემი, რომელიც ოკუპირებული აფხაზეთის მიმართულებით არის 1314, ხოლო ცხინვალის მიმართულებით არის 1890. Ну, ხედავთ, რომ უკანონო დაკავებები კვლავ ისეთი აქტუალური საკითხია. Ეს უკვე ფაქტიურად, ანუ ნათელი მაგალითები უკანონო პატიმრობის არის ვაჟა გაფრინდაშვილი, გენადი ბესტავი, ზაზა გახელაძე, ირაკლი ბებუა, ქუჩა მღებრიშვილი, რამაზ ბეღელური და მირიან თაზიაშვილი. ამ ყველა პირის მიმართ ჩვენ, რა თქმა უნდა, დეტალურად საუბრობთ ანგარიში და შეგიძლიათ შემდგომ იხილოთ. რაც შეეხება არასათანადომოპყრობის ფაქტებს, ამის ნათელი მაგალითი 2009 და 2020 წლებში იყო ქუჩა მღებრიშვილი და ინალ ჯაბიევი, რომელიც ყველას კარგად გვახსოვს, რომ ცემით გარდაიცვალა ცხინვალის იზოლატორში. და ზოგადად, განსაკუთრებით უფრო ცხინვალის მიმართულებით, ოკუპირებული ცხინვალის მიმართულებით, მსგავსი შემთხვევები უფრო მეტია, ვიდრე ოკუპირებული აფხაზეთის შემთხვევაში. Да, ანგარიშის ბოლოს წარმოდგენილი გვაქვს რეკომენდაციები, რომელიც, რა თქმა უნდა, ეხება გადაადგილების თავისუფლებას. Თავარი არის ის, რომ აწარმოოს მოლაპარაკებები საქართველოს მთავრობამ ყველა შესაძლო საერთაშორისო ფორმატის გამოყენებით რუსეთის ფედერაციის მთავრობამ, რომ დაუშვას ადამიანის უფლებათა საერთაშორისო ორგანიზაციები ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ვინაიდან მთლიანად ეს მდგომარეობა და არა მხოლოდ გადაადგილების თავისუფლება პირველ რიგში და კიდევ უფრო უმთავრესად ძიმდება იმის გამო, რომ ამ ტერიტორიებზე არ აქვს დაშვება არცერთ საერთაშორისო ორგანიზაციას. შესაბამისად, რეალური ინფორმაცია თუ რა ხდება ადგილზე ნაკლებად არის. მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მთავრობამ ასევე აწარმოოს მოლაპარაკებები ყველა საერთაშორისო ფორმატის გამოყენებით, რათა საოკუპაციო რეჟიმმა სრულად ცეს პატივი ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართლის ნაკისრვალდებულ ლებებს. ამას ეხება ეს რეკომენდაცია. ასევე ჩვენ, რა თქმა უნდა, რეკომენდაცია გვაქვს გაკეთებული 5-დღიან სავალდებულო კარანტინზე, რომ საქართველოს მთავრობას ემსჯელა სხვა უფრო მარტივ ალტერნატივაზე, რომელიც შეუმსუბუქებდა ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ ადამიანებს გადაადგილებას. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გარკვეული პროექტები განახორციელოს საერთაშორისო ორგანიზაციებმა ადგილზე ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რათა იქაური მოსახლეობის მდგომარეობა ბევრად უფრო გამარტივდეს და, ასე ვთქვათ, უკეთესი გახდეს. ასევე, გარდა იმისა, რაც ეხა უკვე აღნიშნე ამ პრეზენტაციაში, მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ ჩვენ გვქონდა კიდევ, გვაქვს ორი
ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ანგარიში, ეს არის დოკუმენტაციასთან დაკავშირებული საკითხები, რომლებიც უმნიშვნელოვანესია იმისთვის, რომ მიუხედავად იმისა, რომ დეფაქტო მოქალაქეობა, ისევე როგორც დეფაქტო პასპორტი, არ წარმოადგენს საერთაშორისო აღიარებულ ასე ვთქვათ დოკუმენტს, მათი ფლობა იქ მცხოვრები ადამიანებისთვის არის საერთოდ მნიშვნელოვანი. ამ ყოველთვის სტატისტიკური მონაცემები, როგორც ოკუპირებულ აფხაზეთში, ისე ოკუპირებულ გალში, ოკუპირებულ ახალგორში, ჩვენ გვაქვს ანგარიში დეტალურად გამიმოხილული, შეგიძლიათ იხილოთ და ასევე საუბრობთ საერთაშორისო სტანდარტებზე, თუ რა დრო შეიძლება იქნეს გადაადგილების თავისუფლება შეზღუდული, რა უნდა იყოს, ანუ რა მიზანი უნდა ქონდეს და რა დონემდე პროპორციული უნდა იყოს და რა თქმა უნდა საუბრობთ საერთაშორისო სტანდარტების კუთხით ჩვენს ბოლო ისტორიულად მნიშვნელოვან გადაწყვეტილებაზე რუსეთის წინააღმდეგ, სადაც ევროპულმა სასამართლომ პირველად იმსჯელა, რომ რუსეთი არის ეფექტური კონტროლის განუხორციელებელი სახელმწიფო და მას აკისრია ვალდებულება ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჩადენილ ადამიანის უფლებების დარღვევაზე. ეს არის მეცადე ძალიან მოკლე წარმომადგენელი ანგარიში, თუ რა თქმა უნდა დამატებით კითხვების შემთხვევაში სადვარ გიპასუხოთ და რა ვიცი კიდე მოგონი. დიდი მადლობა ამერიკო, მადლობთ წარმოდგენილი პრეზენტაციისთვის და ძირითადი მიგნებების გაზიარებისთვის. მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია, როგორც დინამაც აღნიშნა და თავად ისაუბრე, აქ ჩვენ შევეცადეთ, რომ ყველა ის გამოწვევა და პრობლემა აგვესახა კიდევ ერთხელ დაგვეფიქსირებინა სპეციალურ ანგარიში და გვესაუბრო კიდევ უფრო მეტად დეტალურად იმ გამოწვევებზე, რომელსაც ჩვენი თანამემამულეები ყოველდღურად აწყდებიან ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ამერიკამაც აღნიშნა ბოლოს, რომ სამწუხაროდ ამ ძიმე მდგომარეობისა ოკუპირებულ ტერიტორიებზე არც ჩვენ არ გვაქვს დაშვება არანაირი. სამწუხაროდ არც ახოდამცო შეუძლია, რომ გაემგზავროს იქ ადგილზე და ფიქსიროს ეს გამოწვევები და რამენაირად, სხვანაირად შეუწოდ ხელი უფლებების დაცვას, ვიდრე ამ ფორმით, როგორც ახლა ვაკეთებთ. ამდენად მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფომ კიდევ უფრო მეტი აქტიურობა გამოავლინოს და ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებმა კიდევ უფრო მეტი ძალისხმევა გამოიჩინონ, რომ ქონდეთ მათ შესაძლებლობა და დაშვება ამ ტერიტორიებზე და ხმამაღლა საუბარი იმ გამოწვევებზე და იმ პრობლემებზე და იმ დარღვევებზე, რომელსაც ოკუპირებულ ტერიტორიებზე ხდება ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამერიკო. შეგვიძლია ახლა გავხსნათ დისკუსია. იმ შემთხვევაში თუ კი გაქვთ რაიმე კითხვა და პირველი აუცილებლად ნინოს დაუბრუნდები და ექნება შესაძლებლობა, რომ ისევ გვესაუბროს, მაგრამ დანარჩენ მსმენელების აყურადღებოდ შეგიძლიათ კითხვა დასვათ ჩეტბოქსში და ასე ვთქვათ მოიწეროთ და მე გავაშხერებ, ან როგორც გენებოთ შეგიძლიათ ხელი აწიოთ ვირტუალურად ზუმის ხელის მეშვეობით, ან ისე და შევეცდები, რომ მე ყველას თანმიმდევრობით მოგეცეთ შესაძლებლობა მოსაზრების გამოხატვის თუ კითხვის დასმის. ნინო გისმენთ, მე მგონი დღეს სანამ დისკუსია გაიხსნება სწორედ ამასთან დაკავშირებით, მინდა გავაკეთო ესე ვთქვათ მოწოდება ან კომენტარი. ჩვენი ეს ანგარიში ეფუძნება როგორც ღია წყაროებიდან მიღებული ინფორმაციას, ანუ მედია ადგილობრივი, ქართული, აფხაზური თუ ოსური მედია საშუალებებიდან მიღებული ინფორმაციას, ასევე ოფიციალურ წყაროებს, სახელმწიფოსგან გამოთხოვილ ინფორმაციას, ასევე ეფუძნება რა თქმა უნდა საქართველოში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების, ესე ვთქვათ, ორგანიზაციებთან რაღაც გასაუბრების შედეგად მიღებული ინფორმაციებს და მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები მოქალაქეებისგან უშუალოდ მიღებულ ინფორმაციებსაც მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს ვთქვათ, რაღაც კონტაქტები გქონდეს, რამდენადაც შესაძლებელია, რა თქმა უნდა, უსაფრთხოების დაცვით და ასე შემდგომ. არ არის, რა თქმა უნდა, წირია ასეთი ვთქვათ ურთიერთობა არ არის საკმარისი, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი წყარო არის ასევე ჩვენთვის. ამიტომ სანამ ასე ვთქვათ გადავალ დისკუსიის ნაწილზე, მეც მინდა ვთხოვო, აქ არის წარმოდგენილი ის ადამიანები, ის ორგანიზაციები, რომლებიც სპეციფიურად ამ საკითხებზე წლებია მუშაობენ და აქვთ კონტაქტები
оккупировал территории, бзе, схоуреба, мокалакептан, рогорт, этникурат картолептан, асаве, абхазептан, усептан, да, на меми да мату тхова, раткванда, как визиарон тавиянти, марвици, цухиле биян, мигне бебия, аритуара тамате биткиде, исети саки тхаби разе цаха ходам цвас, аткват харуса убрия, ани суру эбдитром, упромети курат реба какой махуиле бина, иткват каркол проблеме бзе, ан саки тхебзе, никнеб Амоциот ეს საკითხებიც და აუცილებლად ჩვენ ამას გავითვალისწინებთ და იქნება ძალიან ჩვენთვის ასე ვთქვათ საინტერესო თქვენი მოსაზრებები და შენიშვნები ამ მიმართულებით. მადლობა ნინო. მაშინ მონაწილეებს ვთხოვ სურვილის და მიხედვით რომ ანიშნონ და იქ ალბათონ ეკატერინე გამახარიას აქვს Политикури документы, икна гамуцемул, чо не организации смимат, мир, ромен цасахаус, мат савалалом, тгомнареобас, дрес оккупирабул территориазе, гансакутрабит раги ам темасе хеба древан дели дре. Мемакс эрти, ну, комментарий цалбатан, убралот, мида габизиарот информация, асеве дамат эбит турасахис проблемы биарсебобс, да асеве китхуа, ну, албат китхуит упродавит реб, Тукен ахсенет, понабривая ром, да из гасаге бицарис, ром дрес арцер, сахели суплеба структура, да принципши арцам калкса зугадовис организации, тави супали цудо магаракс, оккупирабули территории без адми, тумцага, чуен болу периодчи, далян, а если капьет вадевнет, твалс тенденция, срица супро да упро, гажгерда, упро тамама джгердеба, абхазечи, конкретно от абхазечи минда гавамахал куратоба, абхазечи мокмеби сахаку дамцвелис, а тут как риторика, галшин цхорев носахлеобис, уплеврим дгомареобише сахет, да, ура дребасат амахвиле бинепс, дрес, твит сакартолос хелис уплебас, мат дгомареобазе, мат дахмаребазе, да, сушендек. Коньяцорем, Лоба зогадат гетанам шромлат, абхазечи мокмед сахаху данцолтан, ту ки ругур гаму и хатеба из там шромлоба, ту ара ра барьеры биарсе бобстрес, и митом ром ак нам дюлат икотеба, и саки тхеби ром чейлеба, эртублива танам шромлобис гзит, мохтес, каргольц, проблемы виска, адыцхо, это магалитет конкретуат, галшу псорю, мосахлеобис, дгомареобис, шесам субу кеплат. Эс эти моменты. Эс эвэм комментарий аха, кэн ахсенет документация сан, так авшире был, да, кашире були проблема, ну конкретно вот ісро, ну зірита, де кашим творим, ну сахлео баріс, каса картос мукалаке, да сторе там із гамуарі мукле були, да арпхоп стрес, абхазур паспорта, да фактурат меуре харис хуанда, уцхо елат ітфлеба, та віс дзірдзвел міта тралзе, хо, ну каса кеберам, та ліам мішналовані, ам проблема зе гацілеб ду промеді адвокатіре біз кампанії стармоеба, да дрімадлоба ам рекомендації стуіс, Тунцага мы майн твит ходиром, когда я мисаром, то как куратреба камахул бе сайрташорисо донезе далбат, про Женева, Женевис донезе, амхалхистуис, шейцвалосе ситуация. Далее мишлоне твилиром твит сахем, твит сакартолс хелис плебис мимарт, и хос, скажем, мимартули, карколи, рекомендация, да, гетрует конкретно от разгулисмо. Дрес, когда адгилебис, это дети сашуале, бада документация, галшим творим сахлеобистуис, винт арпфлопс, абхазур паспортабс, арис бинадробис моцмопа, ромец узрунохос, улоот, ту из гадмовидна, мис укан дабрунебас. Маграм, проблема арис, исром, залиян втулдев ам бинадробис моцмопис ахеба, далба тамазы карги икнеба, туки упро мет мониторинг, да, камукулебес, да, мукулебес, чаат арабдет, ту растанари, да, кавширебулей, сколапери, уамра бюрократи ули проблем, дискриминаци ули, албат упро мет, атес, сакитхи, да,
არფლობენ ზოგიერთი მათგანი ამ ბინადრობის მოწმობებსაც კი. შესაბამისად ის ადამიანები ხო დღეს 5-დღიანი каранტინი უკვე გაუქმდა და ფაქტიურად ვისაც მოწესრიგებული აქვს საბუთები შეუძლია სერვისების მისაღებად გამოემგზავროს და მიიღოს საქართველოს ტერიტორიაზე. მაგრამ რა ვქნათ იმ ადამიანებზე, რომლებიც დღეს არფლობენ არცერთ დოკუმენტაციას და მათ დღემდე აქვს შეწყვეტილი უამრავი ტიპის შემწეობები. მაგალითად დემილთა შემწეობა, რომელსაც ვერ აღადგენს, მაგალითად შემოპირთა პენსიები, იმიტომ რომ იმის გამო რომ ვერ გადმოდის და მას არ აქვს არანაირი დოკუმენტაცია, სახელმწიფოს ხელისუფლება უწყვეტს ხისტად აი ამ შემწეობას, ну, იმიტომ რომ უნდა გამოცხადდეს აუცილებლად იმ კომისია თუ რაღაცა დაწესებული წესებით, ხო? ანუ იცით რისი თქმა მინდა. დღეს აუცილებელად კრიტიკულად მნიშვნელოვანი ამ კონკრეტული მოსახლეობისთვის იყოს აბსოლუტურად განსხვავებული სოციალური პოლიტიკა და არა ისეთი ბრმა, რომელიც არსებობს დღეს, რომელიც არ ითვალისწინებს არც მათი მდგომარეობის სპეციფიკურობას, არც მათ საჭიროებას და პრობლემებს, ზოგადად გადაადგილებას და დაკავშირებით დოკუმენტაციასთან. შეუძლებელია, რომ შშმო პირს შეუწყდეს დღეს პენსია მხოლოდ იმის გამო, რომ ესე იგი ის უბრალოდ ამ კომისიას ვერ დაანახებს თავის შოუს. აუცილებლია რაღაც სხვა ფორმების გამოძებნა და მე ძალიან მადლობელი ვიქნები, თუ კი თქვენ აი ამ საკითხს უფრო მეტ ყურადღებას მიაქცეთ. ასეთ შემთხვევაში ძალიან ბევრი მე თქვენ გაგიზიარებ კიდევაც სახელდობ გაგიზიარებ იმ ადამიანების მინაობას, რომლებიც დღეს აი ესეთ ფაქტიურად მსხვერპლნი აღმოჩნდნენ ბრმა სოციალური პოლიტიკისა. და თუ შეიძლება რომ აი ასეთი ტიპის ვითარებასაც მიაქცეთ ყურადღება, მაგრამ ნახოთ каранტინის გახსნის შემდეგ რა ვითარება იქნება, რა წინაღობები, ეს ჯერ კიდევ მომავალი კვლევის საგანია და ალბათ დისკუსია ამ საკითხთან დაკავშირებით კიდე შეიძლება მომავალში გაიმართოს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ხა ბატონო ეკატერინე, ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს შეეხეთ, ამიტომ სანამ შემდეგ მსურველის კითხვას ამ პოზიციას მოვისმენთ, ხა ბატონინო ვთქვა რომ იქაურ ომბუდსმენთან დაკავშირებით ჩვენს კომუნიკაციაზე გვესაუბროს და მე ის ვთხოვდი მერე დოკუმენტებთან დაკავშირებულ კითხვას რო გასცეს პასუხი. მადლობა. ხა შეეხება ხა ურთიერთობას де факто, ასე ვთქვათ, ადამიანის უფლებების დამცველის აპარატთან ამ ოფისს, ანუ ჩვენ სახალხო დამცველის ოფისს ჰქონდა გარკვეული პერიოდის განმავლობაში საერთაშორისო ორგანიზაციის, ანუ ამ შემთხვევაში ევროსაბჭოს მხარდაჭერით და ჩართულობით გარკვეული კომუნიკაცია გამართული. თუმცა საქმე ეხებოდა წლების წინანდელ პერიოდს, როდესაც აფხაზეთში იყო წინა ომბუდსმენი, არამოქმედი ომბუდსმენი და მაშინ ვერ გეტყვით ეს შეიძლება იყოს თვითონ აფხაზური მხარის პოლიტიკის გამოვლინება, თუ თქვა იქ განსხვავებული პოლიტიკური ვითარება იყო, მაშინ აფხაზური მხარე იყო უფრო მეტად ღია ჩვენთან პირისპირ სალაპარაკოთ და ნამდვილად სახალხო დამცველის ოფისს ჰქონდა არაერთი ესე ვთქვათ შეხვედრა, სადაც სახალხო დამცველი და ესე ვთქვათ მეორეს მხრივ აფხაზეთის ადამიანის უფლებების დამცველი იყო წარმოდგენილი და საუბრობდნენ ესე ვთქვათ ევროსაბჭოს ფასილიტაციით ადამიანის უფლებების საკითხებზე. ჩემი სახალხო დამცველობის პერიოდში ზუსტად მაშინ შეიცვალა ნიკა დაინიშნა ახალი სახალხო დამცველი, რომელიც თავის მხრივ რომელთან დაკავშირებითაც მეც გამიგია გარკვეული პოზიტიური შეფასებები მის სამოქალაქო აქტიურობასთან დაკავშირებით და მათ შორის გალში მცხოვრებ ქართველთა უფლებრივ მდგომარეობასთან დაკავშირებითაც ის სამოკროდესაც სამოქალაქო აქტივისტი იყო, მაშინაც გამოირჩეოდა კრიტიკულობით და ეს ბოლო მიმართვა მეც გავეცანი, სადაც საუბარი არის ძალიან სწორად და მართლაც ცოტა მოულოდნელიც კი იყო, იმდენად ესე ვთქვა სწორად არის აღწერილი მედწილად ხა იქ გალში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეების უფლებრივი მდგომარეობა, რაც გამოიწვია ჩაკეტვამ, ესე ვთქვათ, გადასასვლელი პუნქტების. თუმცა მიუხედავად ამისა, სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მხრიდან და ჩემი მხრიდან პირადად არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის ჩართულობით თუ თხოვნით და მქონდა არაერთთან ესე ვთქვათ კომუნიკაცია, ვისაც კი ხელი მიუწვდება აფხაზეთის ტერიტორიაზე,
მქონდა მცდელობა, რომ ეს ამ ტიპის ფორმატის პირდაპირ დიალოგი აღდგენილიყო, სამწუხაროდ ეს ვერ მოხერხდა. გარკვეული ალბათ პოლიტიკური ვითარების გამო, იქაც როგორც ჩანს უფრო მეტად გართულდა, ანუ პოლიტიკურად უფრო მეტად არაპოპულარული გახდა ქართულ მხარესთან შეხვედრები და მე როგორც ესე ვთქვათ, ჩემი შტაბი ჭდილებაა რომ ესე ვთქვათ ეს ქალბატონი ერიდებოდა იმ პოლიტიკურ კრიტიკას, რაც შეიძლება მოყოლოდა თუნდაც საქართველოს ომბუდსმენთან მისი აპარატის შეხვედრას და როგორც ჩანს ეს ამისთვის არ იყო მზად. თუმცა მიუხედავად ამისა ჩვენ გვქონდა როგორც გითხარით ცდელობა და ყველა ორგანიზაციის პირით ესე ვთქვათ ჩემი მხრიდან იყო დაფიქსირებული მსაუბარი რომ ნებისმიერ ფორმატში, ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას ჩვენ მზად ვართ რომ ადამიანის უფლებების საკითხებზე მათთან ვითანამშრომლოთ. თუმცა იყო რამდენიმე შეხვედრა ბოლო წლების განმავლობაში, ეს არ იყო თქვათ სახალხო დამცველის დონეზე, მაგრამ თანამშრომლების დონეზე, ანუ აპარატის წარმომადგენლების დონეზე, სადაც თქვათ იგივე ინასთან დაკავშირებული საკითხები და თქვათ ისეთი თემატიკები იყო განხილული, სადაც რაც არ ეხებოდა თქვათ პოლიტიკურ საკითხებს, ან იგივე მოქალაქეობასთან თუ დოკუმენტაციასთან და ასე შემდეგ, ანუ ძალიან ნეიტრალური ესე ვთქვათ საკითხები იყო არჩეული. ვიყავით შარშან მზად იმისთვის, რომ ჩვენ პრაქტიკულად მივაღწიეთ შეთანხმება, რომ გვექნებოდა შეხვედრა მაგალითად პენიტენციური ესე ვთქვათ საკითხებთან დაკავშირებით ზუსტად მარტის ბოლოს, თუმცა სამწუხაროდ დაიწყო კოვიდი და ჩაიკეტა ესე ვთქვათ საზღვრები და სამწუხაროდ ეს შეხვედრა არ შედგა და ამის შემდგომ პრინციპში ეს საკითხი ჩვენი საერთაშორისო ორ ორგანიზაციებს და მხარდამჭერების მხრიდან აღარ იყო განხილული. თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა და გზა, მით უმეტეს რომ იგივე საერთაშორისო ადამიანის უფლებების დაცვის სტანდარტებით თანამშრომლობა ადამიანის უფლებების საკითხებზე ჩურის დე ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებთან არნიშნავს ან აღიარების პოლიტიკის დარღვევას, ან თქვათ, ხო, აღიარებას, ესე ვთქვათ, სახელმწიფოს მხრიდან და პირიქით ყველა საერთაშორისო აქტით ადამიანის უფლებების დაცვის საკითხებზე ნებისმიერ თანამშრომლობა და ჩართულობა არის ახალისებული და მე ვფიქრობ, რომ სახალხო დამცველის აპარატს აქვს ნამდვილად უნიკალური ადგილი ამ სისტემაში, როცა ვართ სახელმწიფო ორგანო, თუმცა ვართ დამოუკიდებელი ორგანო, მხოლოდ ადამიანის უფლებებზე ორიენტირებული და ფიქრობ, რომ ზოგადად ეს ინსტიტუტი სამომავლოთაც თუ კი იქაც განწყობები შეიცვალა და გარკვეული ესე ვთქვა შანსები გაჩნდა უფრო მეტი ურთიერთობის, ფიქრობ, რომ ნამდვილად ეს პლატფორმა და ეს აპარატი არის ძალიან კარგი საშუალება, რომ იქ წმინდან პოლიტიკისთანგან დაცლილი დიალოგი დავიწყოთ ჩვენს ესე ვთქვა იქაურ კოლეგებთან ადამიანის უფლებების საკითხებზე. დაგიდასტურებთ, რომ ეს საკითხები ჩვენს ესე ვთქვა დღის წესრიგში ძალიან მაღლა დგას და ჩვენი ესე ვთქვათ ხელთარსებული ყველა შესაძლებლობას ვიყენებთ იმისათვის, რომ ჩვენი მხრიდან იყოს გზავნილები, რომ მზად ვართ ჩვენ აი ნებისმიერ ფორმატში მათთან ამ საკითხებზე სასაუბროთ. მადლობა. მადლობთ ნინა. მერიკო, ძალიან მოკლედ რომ დოკუმენტებთან დაკავშირებულ პრობლემაზე გვესაუბრე. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. პირველ რიგში ამასთან დაკავშირებით, დოკუმენტაციასთან დაკავშირებით ცალკე თავი აქვს დათმობილი ანგარიში, უბრალოდ პრეზენტაციის ფორმატში, ასე ვთქვათ, დროში ფიზიკურად ვერ ჩავეტაროდით, თუმცა დოკუმენტაციის კუთხით არსებული გამოწვევები ჩვენთვისაც ერთ-ერთ უნიშნელოვანეს საკითხს წარმოადგენს, იმიტომ რომ პრეზენტაციის დროსაც, როგორც ვთქვი, მიუხედავად იმისა, რომ ამ დოკუმენტებს არ აქვს საერთაშორისო ძალა და არ არის საერთაშორისო აღიარებული, ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ადამიანებმა იქ ყოველდღიურად იარსებონ. თუნდაც თქვენ შეეხეთ ბინადრობის მოწმობას, რომელიც ცალკე საკითხად გვაქვს გამოყოფილი ანგარიში, იმიტომ რომ ბინადრობის მოწმობა არის ისედაც, ასე ვთქვათ, გალელებისთვის დამამცირებელი დოკუმენტი, ვინაიდან ისინი ტურისტებად გრძნობენ თავს საკუთარ მიწაზე. და თან თუ გავითვალისწინებთ იმ გარემოებას, რომ ასე ვთქვათ, ბინადრობის მოწმობას არ აქვს იგივე ძალა, რაც დე-ფაქტო პასპორტს, თავისთავად ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ ბინადრობის მოწმობით თუნდაც არ შეუძლიათ ქონების დარეგისტრირება, არ შეუძლიათ ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობის მიღება, ასევე ის, რომ ამ დოკუმენტს მხოლოდ 5-წლიანი ვადა აქვს და მერე გაგრძელდება, არ გაგრძელდება, არავინ არ იცის და შესაბამისად ჩვენს თანამოქალაქეებს გალში რა თქმა უნდა აქვთ იმის შიში, რომ რა იქნება 5 წლის შემდგომ. ასევე ანგარიში დეტალურად
დეტალურად საუბრობთ დოკუმენტაციის კუთხით, რამდენიმე წელი გვაქვს გამოყოფილი. აი მაგალითად 2010-2011 წლები, როდესაც გალში დაიწყეს იზოლებითი პასპორტიზაცია. ეს ყველას კარგად გვახსოვს, რომ ყველა გალელს მოთხოვეს, რომ თუ არ ექნებოდა დე ფაქტო პასპორტი, ისინი ვერ შეძლებდნენ გადაადგილებას. შემდგომ წელი მნიშვნელოვანი იყო 2014, როცა მოხდა პირიქით ამ პასპორტების ჩამორთმევა, ხო, ყველამ კარგად ვიცით, ვინც ამ თემაში მუშაობთ. ანუ ჩამორთმევა მოხდა და გადაწყვიტეს, რომ 2007-დან 2014 წლამდე გაცემული პასპორტებიო დე ფაქტო ასე ვთქვათ ხელისუფლებამ ესე გადაწყვიტა, რომ ეს იყო უკანონოა და ჩამოართვეს. შესაბამისად მეორე მნიშვნელოვანი იყო კიდე ამ კუთხით დე ფაქტოს პოლიტიკის გართულება იმ მიმართულებით, რომ ეს ძველი დე ფაქტო პასპორტები ახლით ჩაანაცვლეს და ახალი გასცეს მხოლოდ იმ გალელზე, ვინც უარს ითხოვდა საქართველოს მოქალაქეობაზე, ხო? შესაბამისად ეს ასე ვთქვათ ეს ყველაფერი ანგარიში ესე გვიწერია წლიდან წლამდე, როგორ მძიმდებოდა დე ფაქტო აფხაზეთის ხელისუფლების ასე ვთქვათ პოლიტიკა პასპორტების კუთხით. და სტატისტიკური მონაცემებიც გვაქვს, მე უბრალოდ შემიძლია გითხრათ 2020 წლის მონაცემებით, 2020 წელს გალში ასე ვთქვათ ეს კონკრეტული მონაცემი არ არის, თუმცა მთლიანად ოკუპირებულ აფხაზეთში 27230 განაცხადი გაკეთდა ბინადრობის მოწმობის მიღებაზე. თუმცა გაიცა მხოლოდ 19500 ბინადრობის მოწმობა. ანუ ეს სტატისტიკა ცხადყოფს იმ ასე ვთქვათ არა ტრანსპარანტულ პროცესს, თუ როგორ ხდება საერთოდ ამ ბინადრობის მოწმობის მიღება და თქვენ ხაზი გაუსვით ადამიანებს, რომლებიც ძალიან ბევრია, ვისაც საერთოდ არც ერთი დოკუმენტი არ აქვს. შესაბამისად, მათ გადაადგილება სრულად ეზღუდებათ, თუნდაც ღია იყოს გამშვები პუნქტი, ხო? ანუ ვერ სარგებლობენ, ვერ გადმოდიან, ვერ იღებენ დევნილის შემწეობას, ვერ იღებენ პენსიას თუ სხვადასხვა. ამ კუთხით მდგომარეობა ნამდვილად სავალალოა და ჩვენ ეს მონაცემები დამუშავებული გვაქვს როგორც ოკუპირებული ახალგორის კუთხით, დოკუმენტაციის საკითხები, ისე ოკუპირებული აფხაზეთის მიმართულებით და ყველაფერს ნახავთ ამ პრეზენტაციის დასრულების შემდგომ ჩვენ საიტზე დაიდება ეს ანგარიში, სადაც დეტალურად არის დოკუმენტაციის საკითხი. მადლობა ამერიკა. ქაბატონ ელენე რუსეცკაეს შეუძლია ჩართოს მიკროფონი. მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მოწვევისთვის და მივესალმები ნამდვილად სახალხო დამცველის ამ ინიციატივას. უმნიშვნელოვანესი არის მონაცემების თავმოყრა პირველ რიგში, რომელიც ხშირ შემთხვევაში არ გვაქვს ხოლმე. მაქვს რამდენიმე ასე ვთქვათ შეკითხვა და კომენტარი. პირველი ეხება სტატისტიკას დაკავებების შესახებ, რომელიც თქვენ წარმოგვიდგინეთ. ეს უკვე კარგია, რომ ეს სტატისტიკა გვაქვს თან გენდერულ წრილში, თუმცა ესეთი კითხვა მაქვს, ანუ ეს ოფიციალური სტატისტიკა არის თუ ასე ვთქვათ რეალური სურათი სხვა ხომ არა გვაქვს, ანუ რეალურად უფრო მეტი შემთხვევები ხო არა გვაქვს, ვიდრე ის შემთხვევები, ის მონაცემები, რომელიც თქვენ გამოაქვეყნეთ. მეორე შეკითხვა ეხება ასევე სტატისტიკას. მოგეხსენებათ, რომ ისე როგორც ჩვენი კოლეგები ბევრი ყოფი, ჩვენ გვაქვს ურთიერთობა ენგურსიქით მოსახლეობასთან და ბოლო მოვლენები, რომელიც მოხდა გალთან დაკავშირებით, ცხადყოფს, რომ დაღუპულთა რიცხვი, რომელიც გადმოცურავს ენგურს სხვადასხვა მიზეზების გამო, ასე ვთქვათ, სავალალო შემთხვევები, სიკვდილის შემთხვევებს ვგულისხმობ, საკმაოდ მაღალია, რაზეც ასე ვთქვათ მხოლოდ ნიუსური სახით ვღებულობთ ინფორმაციას. მაინტერესებს, თუ ქონიათ მცდელობა, თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენი ადამიანი დაიღუპა, ასე ვთქვათ, აი ამ გადმოცურვის შედეგად, იმისთვის რომ მიიღო სხვადასხვა სერვისები თუ სხვა მიზეზების გამო. და ძალიან საინტერესოა შედარება მერე დავუშვათ რაოდენობის სხვა, თუნდაც ომის დროს დაღუპულ მშვიდობიან მოსახლეობასთან, ხო, იმიტომ რომ როგორც ადგილობრივები გვეუბნებიან, ეს რიცხვი არის ძალიან მაღალი და არავის არ გაუკეთებია ამის სტატისტიკა. ასევე მაქვს შეკითხვა, თქვენი რეკომენდაცია ერთ-ერთი ეხება საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობას იმისთვის, რომ ნუ რაღაცა გზა გაიხსნას საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის აფხაზეთში და ცხინვალში. თუმცა მაინტერესებს, ეს არის ძალიან ზოგადი რეკომენდაცია, რომელიც ჩვენ ყველას გვაქვს, რა თქმა უნდა, უფრო რაიმე კონკრეტული გზები ხო არ გაქვთ, ან მოფიქრებული რამე, ან და რა ორგანიზაციებზია საუბარი კონკრეტულად, არ ვიცი, EUTO, UNHCR, UN, ან ვიზია საუბარი, უფრო მეტად ხომ არა გაქვთ ეს ნაფიქრი,
ან თუ გაქვთ ნაფიქრი ხომ არ გაქვთ სურვილი რომ რაღაცა ფორმატში ჩატარდეს შეხვედრა სადაც ვისაუბრებთ ამ საკითხებზე იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ანუ რაღაც პროექტები საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან ხორციელდება იგივე UN Women-იც ახორციელებს ხო ანუ საუბარია პროექტების ინტერვენციაზე მხოლოდ თუ სიტყვაზე ისეთ ორგანიზაციებზე როგორც EUTOS შესვლა და სხვა ორგანიზაციები ასევე საკითხი მინდა დავსვა გალელების და ალბათ ახალგორელების მაგრამ ამ შემთხვევაში გალთან უფრო მჭიდრო კომუნიკაცია გვქონდა აი ეს каранტინის პირობები რომელიც იყო შექმნილი ხელოვნურად თუ როგორც იყო ამ ადამიანებს ასე თქვა საკმაოდ მძიმე მდგომარეობა აქვს თქვენი კვლევიდანაც ჩანს და ეს მდგომარეობა განპირობებულია რა თქმა უნდა იქაური და რუსეთის და ასე თქვა ძალების მხრიდან მაგრამ მეორე მხრივ აი ეს შეზღუდვები რომელიც მოხდა ისეთ განწყობა შექმნა მოსახლეობაში მე მათ აზრს მოგახსენებთ რომ მუდმივად საუბრობდნენ იმაზე რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეები ხომ არ ვართ რომ აი ეს გვიწესდება ხო ანუ აი ამ საკითხთან დაკავშირებით თუ არის საუბარი და სახალხო დამცველს თუ ქონდა იგივე ჩვენს ხელისუფლებასთან საუბარი იმიტომ რომ ეს რეალურად ეს ადამიანები რომლებიც იქ ცხოვრობენ გვირობის ტოლფასია ხო და ჩვენთვის და ნამდვილად არ უნდა გქონდეთ მათ სურვილი ჯერ ერთი განცდა და მეორე სურვილი რომ ბოლოს და ბოლოს რუსეთს ჩაუბარდებით ხო აი ეს განცდები და ეს ტენდენციები რაც არის აი ამასთან დაკავშირებით ხომ არ გქონიათ რაიმე ინფორმაცია და სამედიცინო პერსონალზე მინდა გკითხოთ. იქ არის არასაკმარისი სამედიცინო პერსონალი, არასაკმარისი რესურსებით. ეს მათი მხრიდან გაჟღერებულ გეუბნებით, იმიტომ რომ არის ესეთი შემთხვევებიც კი, რომ რომელიღაცა დარგის ექიმი რაღაცა კვირაში ერთხელ გადაცურავს ენგურს იმისთვის, რომ ვიღაცას აღმოუჩინოს იქ დახმარება და ეს რეგულარული ხასიათის არის. ან და დიაგნოზის დასმის შემთხვევაში, როდესაც ადამიანი გადმოყავთ ან კატასტროფით ან каранტინში გადმოყავდათ, თავად ექიმები იძახიან, რომ ჩვენს მიერ დასმული დიაგნოზი შეიძლება არ იყოს ზუსტი, იმიტომ რომ არ გვაქვს საკმარისი რესურსი, ტექნიკა და შესაძლებლობები. აი, აქ თუ გქონიათ ასევე სახალხო დამცველს, კომუნიკაცია მათ შორის აფხაზეთის მთავრობასთან, მე ვგულისხმობ ჩვენ აფხაზეთის მთავრობასაც მათ შორის ჯანდაცვის სამინისტროს, ასე თქვათ, აი ამ კომპონენტის გაძლიერებისათვის, იმიტომ რომ რეალურად აი ამ არასწორი დიაგნოზის შემთხვევაში, რომელიც რეალურად თვითონ ამბობენ ექიმები, ხო? ანუ როდესაც არ მაქვს ამის რესურსები და каранტინში მოხვდეს ადამიანი, რომელსაც არ აქვს ამ წუთში საგანგაშო მდგომარეობა სიცოცხლეს არებწვის, თუმცა ხვალ შეიძლება გარდაიცვალოს, იმიტომ რომ რაღაცა გამოეპარა ექიმს. აი აქ რა შესაძლებლობები გვაქვს, რომ უშუალოდ რეკომენდაციები გაუწიოთ მთავრობას, რომ სამედიცინო სფეროს საკითხი უფრო მეტად იყოს დახვეწილი, რომელიც არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, ისევე როგორც უსაფრთხოების თემა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო, მე შევეცდები, რომ რამდენიმე კითხვას უპასუხო და მერიკოს ვთხოვდი სტატისტიკასთან დაკავშირებით, მოგვაწოდოს ინფორმაცია რის საფუძველზე, ასე ვთქვათ, გვაქვს წარმოდგენილი ეს ციფრები ანგარიშში და ასევე რა ინფორმაცია გვაქვს დაღუპული პირების შესახებ. რაც შეეხება каранტინთან დაკავშირებულ საკითხს, თქვენ დასვით ეს საკითხი და წუხილები გააჟღერეთ და უშუალოდ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მაცხოვრებელი პირების და თუ არ ვწდები ჩაჩიც იყო მოწერილი, ქალბატონმა მოიწერა, ქალბატონმა ლანა კოკაიამ და აინტერესებდა ჩვენ რა გავაკეთეთ და რატო დაგვიანდა ჩვენი განცხადება ამ საკითხთან დაკავშირებით. რა თემაზეც და რა არგუმენტითაც ამ შემთხვევაში გახდა სადაო და სამსჯელო ეს თემა გახდა ზუსტად дискриминация, ხომ არ ქონდა ადგილი აქ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრების ნიშნით дискриминация საქართველოს მთავრობის მხრიდან. ის ვისთვისაც ცნობილია და კარგად იცის ჩვენი მანდატი ითვალისწინებს ნებისმიერი სახის პოზიციის დაფიქსირებამდე, იქნება ეს განცხადების გაკეთება, რეკომენდაციის დაწერა თუ სხვა ნებისმიერი ფორმით გამოხმაურება გარკვეულ საკითხის შესწავლას და როცა საკითხი ეხება дискриминаციას მოგეხსენებათ განსხვავებული მოპყრობა დასაბუთების შემთხვევაში შესაძლოა იყოს გამართლებული. ამიტომ ამ საკითხში სათანადო შესწავლის გარეშე ვერ შეაფასებდა სახალხო დამცველი, უბრალოდ ამ შეფასებამ ცოტა მეტი დრო წაიღო და დაემთხვა ამ უბედურ შემთხვევას.
აქედან გამომდინარე ვერ მოხერხდა დავშვათ ამ შემთხვევამდე ჩვენი პოზიციის თუ შეფასების ასე ვთქვათ გაკეთება და განხორციელება სამწუხაროდ. Рад შეეხება საერთაშორისო ორგანიზაციებთან დაკავშირებით იმის თქმას, რომ რომელი საერთაშორისო ორგანიზაციები ფიქრობთ, რომ არის ადეკვატური ან რელევანტური, რომ უფრო აქტიურად იმუშაონ, ჩვენ ასე იდენტიფიცირებული კონკრეტული საერთაშორისო ორგანიზაციები არ ყავს, ვესაუბრებით ამ თემაზე და ასე ვთქვათ, განვიხილავთ ყველასთან, ვისთანაც მიგვიწვდება ხელი და ეს არის მხოლოდ საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც ქვეყნის შინით არის წარმოდგენილი, ამაზე ხშირად ჩვენს პარტნიორებთან როცა გვაქვს შეხვედრები ჩვენნაირივე ორგანიზაციებთან საუბრობთ ამას და ყოველთვის ვცდილობთ რომ მოვიფიქროთ აი ვინ შეიძლება იყოს რელევანტური ყველასთან ვახმოვანებთ ამ იდეას და თუ კი რომელიმე საერთაშორისო ორგანიზაცია გამოხატავს ამને ასე ვთქვათ სურვილს და მზაობას კიდე უფრო მეტად შევეცდებით რომ ეს მე მუშაობის სამუშაო პროცესში ჩვენი მოსაზრებები გაუზიაროთ ან რაღაცა ფორმატებზე ვიმსჯელოთ და რაც შეეხება ჯანდაცვის საკითხებს რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ამ ანგარში მართალია ჯანდაცვის თემებს არ ვეხებით და არ საუბრობთ თუმცა ჯანდაცვის საკითხებზე საუბრობთ ხოლმე ჩვენ საპარლამენტო ანგარიში ის ინფორმაცია და ის პრობლემები რომელსაც ჩვენთვის იყო ხელმისაწვდომი და ვიყავით ინფორმირებულები ჩვენს ბოლოს საპარლამენტო ანგარიშიც აისახა რომელიც თვის ბოლოს მარტში წარუდგინეთ საქართველოს პარლამენტში სამწუხაროდ ეს ინფორმაცია რაც თქვენ გააჟღერეთ კონკრეტულ პრობლემაზე ჩვენ არ გქონდა ეგ ინფორმაცია რომ დავშოთ დიაგნოზის თვალსაზრისით რაღაცა პრობლემები რაც არსებობს, იმიტომ რომ მათ არ მიუწვდებათ ხელი სამედიცინო აპარატურას, ამბი ინფრასტრუქტურაზე და მე რა პრობლემებს იწვევს ეს. თუმცა ეს ინფორმაცია მართლაც ახლა მნიშვნელოვანია და შევეცდებით რეაგირება მოახდინოთ, მოგვენებთ, მოვიფიქრებთ რა შეიძლება გააკეთოთ ან ჩვენთან აქ ცენტრალურ ხელისუფლებასთან აფხაზეთის მთავრობას რა შეიძლება რომ ასე ვთქვათ, რაზე შეიძლება რომ ვისაუბროთ და განვიხილოთ ეს პრობლემა. დიდი მადლობა. მე რიკო იმ ორ საკითხზე რომ უპასუხო გთხო. მადლობა თამუნა. ქალბატონო ელენე, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თქვენი შეკითხვებისთვის. უბრალოდ თამუნას ნათქვამზე დავამატებ ერთს რომ ზოგადად ჯანდაცვის ნაწილი ერთ-ერთი მნიშვნელოვან გამოწვევას წარმოადგენს ჩვენ ამაზე რა თქმა უნდა ყოველ წელს წლიურ ანგარიშში წერთ და ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების კუთხით და ჩართულობის კუთხით თქვენ ქონდათ შეკითხვა თქვა რა პროექტი ები შეიძლება გაკეთდეს და როგორ აქ ალბათ გარდა იმისა რომ რა პროექტები შეუძლიათ გააკეთონ მნიშვნელოვანია ის გამოწვევა რის წინაშეც რეალურად საერთაშორისო ორგანიზაციები დგანა და ალბათ ეს არის ის რომ მიუხედავად იმისა რომ ვქოთ ესე დე ფაქტო ასე ვქოთ პოლიტიკას დე ფაქტო რეგულაციებს შეიძლება არ ქონდეს საერთაშორისო სამართლებრივი ძალა ძალიან მნიშვნელოვან ასე ვქოთ ამინს ქმნის საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის იმიტომ რომ ამდენი შეზღუდვები ამდენი ბერკეტები რა თქმა უნდა საერთაშორისო ორგანიზაციებს თუნდაც მათ ქონდეთ ვქოთ გარკვეული პროექტის იდეები ძალიან ართულებს მათ ოპერირებას ადგილზე ეს რაც შეეხება საერთაშორისო ორგანიზაციების საქმიანობას ასევე თქვენ შეკითხვა ეხებოდა სტატისტიკას. ამ ჩვენს კონკრეტულ სპეციალურ ანგარიშში წარმოდგენილი სტატისტიკა ეფუძნება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისგან მიღებულ ინფორმაციას, ანუ ჩვენ ასე ვთქვათ, მათ მიმართავთ და მათგან ვიღებთ ამ საჯარო ინფორმაციას, ამ ინფორმაციას. შესაბამისად ეს ციფრები მათ მიერ მოწოდებული ინფორმაცია, როგორც დაკავებულების, თუმცა რა თქმა უნდა, გეთანხმებით, რომ დე ფაქტო მხარე კიდევ ცალკე თავის სტატისტიკას აწარმოებს, რომელიც რადიკალურად განსხვავებულია ჩვენი კონტროლირებადი ტერიტორიის ანუ უწყებების ასე ვთქვათ სტატისტიკიდან და გარდაცვლილებთან დაკავშირებითაც ეს სტატისტიკა ისევე როგორც დაკავებულების მივიღეთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისგან. მადლობა. მადლობთ მერიკო. Тамна ხმა არის მშენ. Ой, ბოდიშს გიხდით. iPhone Тамარას აქვს აწეული ხელი და შემდეგ დავით ესათიას და აი Тамარს თხოვ მაშინ. Окей, სალამებით. მადლობა მოწვევისთვის, მადლობა. უკვე მეორე შეხვედრა თუ არ ვწდები ერთი წლის განმავლობაში და სახალხო დამცველის ოფისი არის ალბათ კი არის ერთადერთი გამონაკლისი, ვინც სამოქალაქო საზოგადოების ეს არ გულისხმობ სახელმწიფოს ორგანოდან, რომელიც ინტერესდება ჩვენი პრობლემებით.
და დარწმუნებული ვარ სახელმწიფო გარკვეულ უწყებებს ამდენი ინფორმაცია ერთად არ აქვს თავმოყრილი. Რაც ქაბატმა მერიკომ წაიკითხა ანგარიში 2020 წელი ნამდვილად ასე იყო, თუმცა დეკემბრის ბოლოდან ჩვენთან გამოსწორდა გადაადგილების თავისუფლება, რაღაც შემსუბუქდა უფრო ეს რეჟიმი და ადრე თუ მაგალითად როგორც მერიკომ აღნიშნა, ცხინვალში იყო საჭირო მინიმუმ ერთი კვირით საავადმყოფოში მოთავსება ავადმყოფის ან ზოგადად გადაადგილების მსურველი პირის, ეს დეკემბრის ბოლოდან უკვე შეიცვალა და მხოლოდ ადგილობრივი საავადმყოფოს ექიმის ცნობით ან პირადი განცხადებით რაიონულ ადმინისტრაციაში, უკვე რაიონული ადმინისტრაცია იღებდა გადაწყვეტილებას იმ პირის გადაადგილებაზე, ვისაც ეს სურვილი ჰქონდა, და შემდეგ ცხინვალში პრეზიდენტის ადმინისტრაცია უბრალოდ ხელსაწერდა, ეს უკვე ფორმალობა იყო. Мы დაახლოებით თებერვალში დავწერე, რომ ადგილობრივებს მოუწოდე, რომ ცოტა უფრო გულისხმიერები ყოფილიყვნენ. წინააღმდეგ შემთხვევაში მე მქონდა ინფორმაცია, რომ ისევ გამრთულდებოდა და გამკაცრდებოდა. ეს მართლაც ახდა და უკვე ერთი კვირა ისევ იმ პოზიციას უბრუნდებით, როცა ცხინვალშია საჭირო გადაადგილების მსურველი ადამიანის მოთავსება. პრობლემა შექმნა გარდა იმისა, რომ ეს გახდა გარკვეული ადამიანებისთვის, ადგილობრივებისთვის ხელის მოთმობის და ქრთამის მიღების საშუალება, კარგად რომ აგიხსნათ, სამედიცინო პერსონალი იღებდა გარკვეულ ანაზღაურებას და ხშირად მძიმე ავადმყოფები ირჩებოდნენ რიგში თვეობით და მაგალითად უმნიშვნელო გამოგონილი დიაგნოზებით და ავადმყოფობით ხდებოდნენ თბილისში. და ამან გამოიწვია ბუნებრივია ადგილობრივებში უკმაყოფილება. ერთ-ერთი ბოლო ასეთი შემთხვევა იყო ინსულტ გადატანილი ადამიანი, რომელსაც უკვე მეხსიერებასთან და პრობლემები ჰქონდა, ასევე დაერთო ჰაიმორიტი, თუმცა მისი საბუთები დამალეს საავადმყოფოში, რომ მის ნაცვლად გაეყიდათ, ესე ვთქვათ, ადგილი, და ამან გამოიწვია უკმაყოფილება ცხინვალშიც, ადგილობრივ ხელისუფლებაშიც და მიიღეს გამკაცრების გადაწყვეტილება, რომ ნამდვილად ცხინვალმა დაადასტუროს ისევ, რომ ეს ავადმყოფი არის ნამდვილად ავადმყოფი. ასევე წინაკვირაში გავრცელდა უკვე ერთი თვეა, წინაკვირაში არა, მარტის ბოლოდან და რა ძირითად დაბაში, მაგრამ მთლიანად რაიონში არის გავრცელებული ელვისი სწრაფით ვრცელდება, სხვა შორის COVID-19, რასაც გამოხატული ნიშნებითაც ხდებით და ტესტებითაც, რომელსაც ადგილობრივი საავადმყოფო იღებს, თუმცა ყველა შემთხვევაში არ არის მართალი და ცოტა უცნაური მკურნალობის ეს აქვთ, რა ქვია, წესები აქვს. არის ორი კვირა ადამიანი, ექიმი არ აკითხავს, არ აკონტროლებს სოციალური დაცვის სამსახური, არც მილიცია. აქ ასეთი წესია, რომ აუცილებლად ადამიანი არ უნდა გამოდიოდეს გარეთ და სოციალური დაცვის სამსახური უნდა აქცევდეს ყურადღებას საკვებით, მედიკამენტით, და ორი კვირის შემდეგ ყველას ეუბნებიან, რომ თქვენ გამოჯამრთელდით. თუმცა ის ადამიანები, ვინც ლეგალურად ხვდებიან თბილისში და უკამბრუნდებიან, მაგალითად ესეთი ადამიანები შეხვდათ საავადმყოფოს კარანტინში, დადასტურებული კოვიდიანი არ შეყავთ და თავისუფლად უშვებენ, ესე ვთქვათ, თვით იზოლაციაში, რომელიც ძალიან ძალიან ხშირად ირღვევა და ჩვენ ადგილობრივები ჩასაფრებულები ვართ, გავიგოთ, ვის დაუდასტურდა, რომ მოვერიდოთ, იმიტომ რომ კოვიდიანი ავადმყოფები დადიან ხალხმრავალ ადგილებში, შედიან კონტაქტში. სამაგეროდ, ვინც თბილისიდან ბრუნდება, ისინი შეხვდათ კარანტინში,
карантинში ხშირად სამი ადამიანი ერთ ოთახში, ერთ პალატაში და 20-მდე ადამიანი ვინც არის რამდენის მოთავსების საშუალებასაც ჩვენი საავადმყოფო იძლევა. ყველა ერთი სველი წერტილით სარგებლობს და საღამოობით ან დღის განმავლობაში სამედიცინო პერსონალთან ერთად ფოიეში ტელევიზორს უყურებენ. ესეთი კარანტინის პირობებია ჩვენთან. სახელმწიფოს ყურადღებას შევეხები. აი მე მაგალითად იმ მცირე გამონაკლის შორის ვარ, ვინც აქ ცხოვრობს და არანაირი მე არ მაქვს დევნილის სტატუსი, აქ დაახლოებით 97 ადამიანი აქაურ მოსახლეობას აქვს დევნილის სტატუსი, ანუ რაღაცა მინიმალური თუმცა სარგებელი აქვთ და ძალიან ცოტა ადამიანი დარჩა, ვისაც ადგილობრივი პენსია არ აქვთ. ადგილობრივი პენსია იანვრის თვიდან დაახლოებით 400 არამდე გაიზარდა, მასიურად იღებენ და დაბრკოლებების გარეშე გასცემენ უკვე პასპორტსაც და შემდეგ პენსიის დანიშნაც ხდება. ანუ შემოსავალი გაუჩნდა ხალხს, ასევე მარტივი აქ იშოვოს სამსახური, თუ ხარ ლოიალური ხელისუფლების მიმართ. შეიძლება არც გკითხონ, ეხა მაგალითად რამდენიმე საპასუხისმგებლო თანამდებობაზე დაინიშნენ ჩემი ნაცნობები, რომელსაც არანაირი განათლების, არანაირი გარდასკოლის ატესტაცია არ აქვთ, დამადასტურებელი არანაირი საბუთი. აქ ერთ წელში არჩევნები იქნება და ხალხის გულისმოგებას ცდილობენ, მაგრამ აი მე მაგალითად გასაგები მიზეზების გამო ჯერ უკვე მეოთხე წელია აგვისტოში, ზუსტად 4 წელი შესრულდება, რაც მე სასამართლოს ძალით მაქვს და გადაწყვეტილებით აკრძალული გადაადგილება. მე და რაიონში ყველგანაც არ შემიძლია წასვლა, იქ სადაც კონტროლი არის, სასაზღვრო კონტროლი ესე ვთქვა, და აქ ძალიან ბევრი შიდა სოფლებში არის, მე არ შემიძლია იქ წასვლა. და რამდენჯერმე მიმართე მე საქართველოს ხელისუფლებას, ხშირად ღიადაც მიმართავდი, წერილები დავარეგისტრირე და ბოლოს ჯერ ისევ გახარია იყო მას მივწერე, რომ აი მე ვარ 45 წლის ადამიანი, სამსახურში არ მიიღებენ აქ, იმიტომ რომ გასაგები მიზეზების გამო ჩემი ძირითადი შემოსავალი არის ბროშების გაყიდვით, რაც ძალიან ჭირს გაგზავნა თბილისში ახლა ჩაკეტილობის გამო. და ერთ-ერთი მიზეზი, რაც ართულებს ახლა პრობლემას, ის არის, რომ ადგილობრივებმა დაკარგეს სოლიდარობა სხვების მიმართ. აი ალბათ ჩემი ხმა ისმის ამ რაიონიდან და ბევრი ცვლილების შემოქმედი ვარ მე, მაგრამ ძალიან გამიჭირდა, ორჯერ გავგზავნე მთელი ეს პერიოდი თბილისში ბროშები და ორჯერვე სხვას გადაუხადე ფული, რომ ტყეებით გადასულიყო და გადაეტანა. თუმცა კვირაში 15 ადამიანი მაინც დადის და არავინ ჩემი ბროში არ გაიყოლა. ეს ისე ვამბობ ხო და მე ვთხოვე, რომ აი რითი შეიძლება ადამიანმა იარსებოს, თუ გიფიქრიათ მეთქი, იმიტომ რომ ხშირად აკეთებს ხელისუფლება განცხადებებს, რომ ჩვენ გვინდა დავეხმაროთ იქ ცხოვრობ ადამიანებს და მომივიდა პასუხი, რომ თქვენ არ ხართ დევნილთა სამინისტროდან მომივიდა, რომ თქვენ არ ხართ დევნილი, თქვენ არ გაქვთ სტატუსი, თქვენ არ გაქვთ კოტეჯი კომპენსაცია, შესაბამისად ჩვენ ვერ განვიხილავთ თქვენს განცხადებას. ეს იყო ჩემთვის ისეთი შეურაცხმყოფელი, ერთის ფრთხვა საქართველოს ხელისუფლება, რომ ჩვენ ეს გვინდა გავაკეთოთ, მაგრამ არ გვეძლევა ამის საშუალება. როცა მიმართავს ადამიანი, რომ თქოთ დამეხმარეთ, აღმოჩნდება, რომ ეს განცხადება, რომ გვინდა დავეხმაროთ, არის ყვილი და ისე მოსაჩვენებლად გაკეთებული განცხადება. ასევე ჩემი ბოლო პერიოდის რისხვა გამოიწვია იმან, რომ დავშათ ხო ისა რასაც ღიად და ისე ღია არის ხო დახმარება საქართველოს ხელისუფლებისგან, ეს არის სამედიცინო კუთხით. მიმართე იანვრის თვიდან რა სამედიცინო სერვისები შემიძლია ვისარგებლო, ესეთი კითხვით მიმართე. საერთოდ არაფრად არ ჩამაგდეს,
კითხვა იყო რომ მიბრძანდი საავადმყოფოში და იქ მოიკითხე საავადმყოფოში ეს არის ოსური მართლობის საავადმყოფო იქ ქართულ დაფინანსებასთან არაფერი შეხება არ აქვს და აი ისე ქალბატონინოს მინდა ვთქვა რომ იქნება დაინტერესდნენ ხშირად რაღაცა სტატისტიკური მონაცემები შესახებ საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები მაგალითად UMM-ს დავასახელებ არის კიდე ევროკავშირიდან ევუთოდან და ჟურნალისტები ხშირად მეკითხებიან ან სხვას ეკითხებიან და თუ ხელისუფლება საქართველოს აფინანსებს საავადმყოფოს, რომელიც არსებობს ქაღალდზე, საავადმყოფოს ხელმძღვანელობა შედგება ერთი ოჯახის წევრებისგან და არავინ არ იცის, არის გასაიდუმლოებული, რაში იხარჯება. მე გასულ წელს მქონდა კბილებზე დაკავშირებული პრობლემა, დაახლოებით 3 თვის განმავლობაში ვიმკურნალე ცხინვალში, ასევე ანალიზების ჩატარება ყველაფერში მე თვითონ ვიხდი. და აი ვეკითხები, თუ არსებობს საავადმყოფო, იქნება გითხრათ რა შეიძლება ამ დაფინანსების ფარგლებში მივიღოთ და გვაქვს ამ კითხვის დასმის უფლება. და მადლობა კიდევ მე ბოლო პერიოდში არ შემიწუხებია ქალბატონი ნინო, მაგრამ ნამდვილად ვიცი რომ ჩვენ მე და ალბათ კიდევ სხვებსაც ნებისმიერ დროს ან მივწეროთ ან დაურეკოთ, აი ძალიან მინდა რომ ხელისუფლება იყოს ასეთი. ახალი მინისტრის შერიგების მინისტრის და დანიშნიდან დღემდე ღიად პირადში Facebook ოფიციალურ Facebook-ის გვერდით ვეუბნებით რომ გთხოვთ გამონახოთ 5 წუთი. რატომაც გონიათ რომ ან ჩამჭრელი კითხვა უნდა დაუსვა ან ვეჩხუბო, მართლა მინდა რა რაღაცა საკითხები არის, რომელსაც არ დავწერ ღიად, რომელსაც წერილში არ მივწერ. აი რატო ხელისუფლება რატო არ გველაპარაკება და არაფრა დარწმის. არც ერთი ჩემი სტატუსი Facebook-ის რომელიც ეხება ოსურ ხელისუფლებას არ არსებობს რომ დატოვონ უყურადღებოთ. ხშირად ესმე ცუდად მიბრუნდება, მაგრამ ესე ხო რეაქცია არა რომ ცდილობენ ზეწოლას რომ მე მეორედ აღარ დავტოვო. ან უფრო ისა კარგს გეტყვით აი ეს და მე დიდ საკითხებზე არც მაქვს პრეტენზია რომ მიუთითებ, მაგრამ რაღაცა მცირე რაც არის, ყოველთვის ხდება გამოსწორება. აი რატო არ შეიძლება რომ საქართველოს ხელისუფლებას ჰქონდეს იგივენაირი კომუნიკაცია, იგივენაირი ინტერესი ჩვენს მიმართ? აი ამას ვიტყვი, ძალიან გამიგრძელდა საუბარი, მაპატიეთ, სარგებლობ ხოლმე ესეთ შემთხვევებით და ეს არის რაც მინდოდა მეთქვა. აი სახალხო დამცველი ბოლოს ვიტყვი, თუ მოუწოდებს რომ უფრო მეტი კომუნიკაცია და ის რომ ისა ხელისუფლების ხედა რომ იქ საერთაშორისო ორგანიზაციებს არ უშვებენ, იმ საერთაშორისო ორგანიზაციებსაც ჩვენთან უნდა ჰქონდეთ ურთიერთობა ალბათ პირველ რიგში, თორე ხა სახელმწიფო რაც არის ეს ღია არის და ხშირად ძალიან სხვა არის და როგორც იმათ აწყობთ ხო და ხელისუფლებას იქნება მოუწოდოს რომ მოგვისმინონ და გაიზიარონ ჩვენი გულის ტკივილი. მადლობა. მადლობა თამარ, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე გაამახვილეთ ყურადღება. როგორც ჩვენი თანამემამულეები რა სირთულეებს ასე ვთქვათ ხდებიან ყოველდღურად და რა გამოწვევებია თქვენთან და ასევე თქვენ ირგულივ რას ასე ვთქვათ სირთულეებს აწყდებით სახალხო დამცველი და ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე რომ თქვენი საკითხი განსაკუთრებულად წამოვწიოთ ნებისმიერ ფორმატში საკითხებზე მსჯელობის დროს და ასევე ყოველწლიურად უკვე ბოლო წლებია საპარლამენტო ანგარიშის აუცილებლად აღნიშნავთ იმ ყვაწლზე იმ საქმიანობაზე, რომელსაც თქვენ ახორციელებთ და რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი და თქვენი ადამიანების დაცვა. ასე რომ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა. დავით ესათიას ვთხო. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა მოწვევისთვის, მადლობა შესაძლებლობისთვის, რომ ღია დისკუსია გქონოდა. საინტერესო იყო ნამდვილად პრეზენტაცია. მე უბრალოდ რამოდენიმე ესე ვთქვათ საკითხზე უნდა გავამახვილო ყურადღება და პირველ რიგში არ შემიძლია არ გკითხოთ ქალბატონ ნინო, აი უკვე ერთი წელი გავიდა რაც ეს ხალხი იყო ესე ვთქვათ აი 19 აპრილამდე ერთი წელია იყო ფაქტიურად გალის მოსახლეობა ბლოკადაში, ესე გამოდის, ვინაიდან ჩვენი მხრიდან იყო დაწესებული
карантини да ეს დამატებით ბარიერებს ქმნიდა და თქვენ თუ გქონდათ თავრობის ადმინისტრაციაში აი უშუალო კომუნიკაცია ან ამ COVID ექსპერტებთან რომ ეს მოხსნილიყო და იმიტომ რომ სამწუხაროდ სანამ სხვერპლი ესე ვთქვათ არ შეეწირა და სანამ ადამიანური ფაქტორი უშუალოდ არ დაზიანდა მანამდე არაფერი საერთოდ მედიასაც არ აინტერესებდა ეს საკითხი და არც ერთ პოლიტიკოს ამ ერთი წლის განმავლობაში არ უთქვამს რომ რაც მდგომარეობაში არის და ჩვენი ბრალია ეს იმიტომ რომ მოხსენით каранტინიო აი ეს მინდოდა პირველი მეთქვა მეორე აი დღესაც იქ ენგურის ხიდთან დგას გდდ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტი ეს მე არ ვიცი გადმოცემით ეს მე პირადად მაქვს ნანახი და ან მე არ ვამბობ იმას რომ პოლიცია არ უნდა იდგეს პოლიცია იდგა და დგას მაგრამ ამის გარდა კიდევ იქ არის ჩაყენებული განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტი, რომელიც ყველას პირადობას უღებს ფოტოს აგზავნის თბილისში სადღაც და ვიღაცის პასუხს უნდა დაველოდო მე რომ იქ გამომიშვან არ გამომიშვან და ეს როგორი მომენტია ახლა ვერ გავიგე რა ყაჩაღები გადმოდიან იქიდან თუ კრიმინალები არ ეს როგორ არ შეიძლება აღიქვას უბრალო მოკვდავმა მოქალაქემ რომ არის ჩვეულებრივი დისკრიმინაცია თითქოს და რა ვიცი კრიმინალები გადმოვდივართ გალიდან და რაღაც ესეთი შეურაცხყოფელი მოქმედება ხდება. აი ეს არის, მე ადრე არ შემიჩნევია წინა წლებში რაღაც გდდ და რაღაც სპეცრაზმი რომ დგარიყო, ეხლა დგას ამ წამსაც. აი ამაზე მინდა რომ გამახვილოთ ყურადღება განსაკუთრებით, იმიტომ რომ ცნობიერების დონეზე ძალიან ცუდად ილექება ადამიანების ცნობიერებაში რომ დამატებით დგას ესეთი ძალები ენგურის ხიდთან. და აგრეთვე ხო მე მინდოდა ესე ვთქვათ სურვილი ჩემი ესეთი იქნებოდა რომ ანგარიში განსაკუთრებული ყურადღება ყოფილიყო ახალგაზრდებზე დღეს გალის ახალგაზრდები რომ ჩაგრებიან ეგრე ამ ქვეყანაში საერთოდ არც ერთი კატეგორია არც ერთი ჯგუფი და არავინ არის ჩაგრება ამ ადამიან და ის არგუმენტი რომ რაღაც უფასო ჩავრიცხეთ და უი რა მაგარია ეგ საერთოდ არაფერი არ არის ეხა უცებ ახალგაზრდებს უთხრეს აი უნივერსიტეტი არის ეს შენი ეკრანი და აქ ისწავლე ეს არის ძალიან მშრალი იმდენად არაფრის მომცემი რაღაცა რომ მე არ ვიცი იმიტომ რომ მოკლედ ბევრი რო არ გამიგძელდეს ახალგაზრდების მიმართულებით მე ესე ვთქვათ ხაზგასმას ვისურვებდი მე პირადად და აგრეთვე მეოთხე საკითხი რაც მინდოდა მეთქვა ეს არის უშუალო დიალოგი 20-25 კაციანი ფოკუს ჯგუფები იგივე ახალგაზრდებთან ერთად თავრობის წარმომადგენლების შეხვედრა იქნება ძალიან ეფექტური. იმიტომ რომ აი ზუსტად ის არის ახლა იანვრის ბოლოს ჩამოვედი მე და მქონდა თითქმის ყველასთან კომუნიკაცია, ყველა ამბობდა რომ გასაგებია ეს каранტინი, საკითხი, პრობლემები. თურმე არ ყოფილა გასაგები, თურმე აი 19 აპრილამდე არ ყოფილა ეს გასაგები და 19 აპრილის შემდეგ каранტინი ყოფილა მოსახსნელი. ანუ მაინც და მაინც ხალხი უნდა დაიღუპოს და დაიხოცოს და რაღაც ტრაგედიები უნდა მოხდეს და ეროვნულ დონეზე აიწიოს, მანამდე ყველა თვლის, რომ ეს საკითხი მე ვიცი და რაში მჭირდება ახლა შენთან დიალოგი. აი ეს მინდოდა მე დამფიქსირებინა რომ რატომაც არ უნდა ხდებოდეს დიალოგი ახალგაზრდებთან ფოკუს ჯგუფებთან და საკმაოდ კარგ შედეგებს მოგცემს ეს იმიტომ რომ ლოკალური ახალი პრობლემები არის წამოჭრილი რომელზეც არ ექნება და ვერ ექნება ადგილობრივ თბილისელ ესე ვთქვა და გადაწყვეტილების მიმღებს ინფორმაცია აი ეს მინდოდა მეთქვა უკმესი მადლობა შესაძლებლობისთვის მადლობთ ბატონო დავით. ხა ბატონო იულია, თქვენც რო გაგვიზია რა თქვენი მოსაზრებები ან კითხვები და მე შევეცდები ერთად გიპასუხოთ. დიდი მადლობა, მოგესალმები, დიდი მადლობა ამანგარიშისთვის და ამ დისკუსიისთვის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. მე ასეთი კითხვა მაქვს მერიკოსთან. უბრალოდ მჟელობ რა მექანიზმი არსებობს რეაგირებისთვის. აი ის რაც ხდებოდა ვთქვათ სადაც ერთი ტვისტი და გრძელდება ის იერიში პირდაპირი თქმით ქალებზე ცინვალის რეგიონში ქალ აქტივისტებზე როდესაც პრაქტიკულად ყველა ქალი რომელიც მინიმალურად მიუღია მონაწილეობა
ара калта активობებს, არამედ სამოქალაქო აქტივობებს. ყველა იყო, ვთქვათ, დასახელებული პერსონალურად, მათი პირადი ისტორია მოხებული სოციალებში და პირდაპირ მასმედიაში, ვთქვათ, როგორც მოღალატეები, როგორც თან გამოყენებული იყო ორივე. ის ლეიბლი, რომელიც ხოლმე იყენებენ ქალის და მამაკაცის შემოთვით, ასევე პირადი რაღაც ისტორიები ცხოვრებიდან, ჩვენ აქ საქართველოში თქონდათ გამილი რამდენჯერმა, ესე კი იყო უბრალოდ მასიური ასეთი შეტევა ქალებზე. და მინდა ვკითხო, როგორ თქვენ აფასებთ, ცინვალში უკვე არსებობს ეს კანონი, რომელიც foreign agents ეწერავთ, და როგორ აფასებთ, შესაძლებელია თუ არა, რომ აფხაზეთშიც ის იყოს მიღებული, იმიტომ რომ ბოლო დროს გახშირდა ამაზე მიწოდებები, ვთქვათ, გარკვეული ხმამაღლა გავრცელებული ადამიანებიდან, პოლიტიკოსებიდან. და მეორე, თუ თქვენ ხედავთ რამე გზას, არის თუ არა სახალხო დამცველს რაღაც ინსტრუმენტი, ფიქრობ, რომ თქვენც იგივე მდგომარეობაში ხართ, როგორც ჩვენ ვართ. მაგრამ საერთაშორისო ორგანიზაციების მეშვეობით, აი რო ვთქვათ, ყურადღება უფრო მიაქციონ ასეთ სიტუაციას და დაცული რო იყონ ქალბატონები, რომელიც პრინციპში ჩვენ ვამბობ, რომ ჩვენი ტერიტორია და ჩვენი ვალდებულება არის, რომ დავცვათ. და ერთი კითხვა, თუ შესაძლებელია, ძალიან კარგია, რომ თამარი ისაუბრა დღეს და ადრე ჩვენ რო ჰქონდა შეხვედრა, აი ესეც აღნიშნა, რომ აქეთ კი უშვებენ ადამიანებს, მაგრამ უკანა გზაზე ურთულდება შეშვება იმ ადამიანების, ვინც გაშვებული იყო აქეთ მკურნალობისთვის. და ეს მაინტერესებდა, ეხლა როგორი სიტუაცია, ანუ ეს ადამიანები, რომელიც დეკემბრის შემდეგ გადავიდნენ აქეთ ამ ხარეს, შევშვეს თუ არა უკან და რა პირობებით, ანუ გაუარეს და გაუმჯობეს და როგორი სიტუაცია. დიდი მადლობა და ძალიან მაგარია, რომ ეს ანგარიში გააკეთეს წარმატებები და დიდი მადლობა ქავატონა იულია. ბატონ დავის და ქავატონ იულიას გავცემ კითხვებს, ასე ვთქვათ, პასუხშეძლების დაგვარად. პირველ რიგში კარანტინთან დაკავშირებით, ბოლო ერთი წლის განმავლობაში, ალბათ თქვენ არაერთი წელი გულისხმობთ, არამედ ნაკლები პერიოდი, ბატონ დავით, იმიტომ რომ იქამდე იქით ამ ხრიდან იყო ჩაკეტილი და შეუძლებელი იყო გადმოსვლა ოკუპირებული ტერიტორიებიდან, ანუ აფხაზეთს გულისხმობ, ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე. და ის ბოლო პერიოდში, როცა დაწესებული გახდათ ეს შეზღუდვა კარანტინის გავლასთან დაკავშირებით, როგორც წეღან სხვა, ასე ვთქვათ, კითხვების გაცემის დროსაც უპასუხეთ, ჩვენ გვქონდა და გვაქვს და ასე ვთქვათ, ეს პროცედურა ესეთი, რომ ოდესაც კიდევ ერთხელ მეორე დისკრიმინაციაზე მიუთითებენ, ეს არის ძალიან სპეციფიკური შეფასება და საკმაოდ რთული, ასე ვთქვათ, საკითხია, რომელსაც ესე პირდაპირ პასუხს ნამდვილად ვერ გავცემთ, თუ არ გვეცოდინება რა არგუმენტები გააჩნია შესაბამის უწყებებს, როდესაც ის აწესებს ამა თუ იმ შეზღუდვას. ეს ერთი, რაც შეეხება კარანტინთან დაკავშირებულ საკითხებს, კომუნიკაციაზე დაკეთანხმებით, ჩვენც ყოველთვის შეძლების დაგვარად ვცდილობთ, რომ ჩვენს კონდეს კომუნიკაცია, გამოვიყენოთ ყველა შესაბამისი ფორმატი და თუ კი ამ საკითხზე ასევე არის შესაძლებლობა, მიმართოთ ხელისუფლების შესაბამის წარმომადგენლებს. რაც შეეხება ქალბატონ იულია თქვენ კითხვებს უცხოურ აგენტთან დაკავშირებით, ნუ ჩვენ საქართველოში არ მოქმედებს ეს კანონი და იმედი არც არასდროს არ იმოქმედებს, იმიტომ რომ სადაც მოქმედებს არა მხოლოდ ჩვენ როგორც ქართველებს შეგვიფასებია ეს ნეგატივად, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდანაც ყოველთვის კრიტიკულად ხდება მისი შეფასება რეგიონის იმ ქვეყნებში, სადაც ეს წესები მოქმედებს, რას აპირებს აფხაზეთის დე ფაქტო ხელისუფლება, ნამდვილად არ ფლობთ ინფორმაციას და იმედია, რომ უბრალოდ არც კი იქნება ეს იქაც არც იქ იქნება განხილული, ასე რომ ნამდვილად რა შეიძლება გარდა იმისა, რომ ნეგატივად შევაფასოთ, თქვათ ახლა ამ საკითხთან დაკავშირებით. უკან დაბრუნებულებს, რაც შეეხება ოკუპირებულ ტერიტორიაზე, მერიკო თუ მე არ მახსენდება, რომ კონდეს ბოლო პერიოდში ეს ინფორმაცია არ მიგვიღია, ანუ კოვიდის კურნალობის შემდგომ უკან დაბრუნება ან სხვა ამ პერიოდში თუ რამე პრობლემები აქვს, სამწუხაროდ ჩვენ არ ვფლობთ ამ ინფორმაციას. თუ თქვენ გაქვთ კონკრეტული მაგალითები, შეგიძლიათ მე მოგვიანებით მოგწეროთ ინდივიდუალურ რეჟიმში და აუცილებლად შევეცდებით, რომ რამე ან ამსახოთ ანგარიშებში, ან რეაგირება მოახდინოთ შეძლების დაგვარად.
Калбатон Юлиас давумадеп, ანუ ქალთა უფლებების კუთხით ოკუპირებულ ტერიტორიებზე, Калбатон Юлия, რადგან ეს კონკრეტული დღევანდელი პრეზენტაცია ეხება სპეციალურ ანგარიშთან, ანუ სპეციფიკურ თემას, ზოგადად ქალთა უფლებები ცალკე ჩვენს, ასე ვთქვათ, წლიურ ანგარიშში ყოველთვის ხვდება და როგორც გამოხატვის თავისუფლების კუთხით, რაც უკვე თამ უნდა თქვა, რომ თამარი ყოველთვის არის გამოხატვის თავისუფლების ქვეთავის ნაწილში, რომ სასიცოცხლო მნიშვნელოვანი ასეთი ადამიანების უკაცრავად აქტივობა იმისთვის, რომ გავიგოთ რა ხდება რეალურად ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ამ კუთხით ჩვენ ანუ ყოველთვის ყურადღებას ვამახვილებთ ამ საკითხზე, ისევე როგორც ქალთა უფლებებზე ორივე რეგიონში. Да, შეგიძლიათ წლიურ ანგარიშშიც ნახოთ რეპროდუქციული ჯანმრთელობის კუთხითაც გვაქვს დაწერილი. Მადლობა, მერიკო. დავით დაჩი უკაცრავად ახლედიან. Მოგესალმებით. Მე წარმოადგენ ჰუმანიტარულ ცენტრ აფხაზეთს. Მე ვისაუბრებ ძირითადად ნაწილობრივ იყო შეხება რა პრობლემებიც მე მქონდა გამოკვეთილი, თუმცა დავამატებ იმას, რომ პირველი ქალბატონ ინოსგან ალბათ საინტერესო იქნებოდა, ეხლა მაინც თუ აქ კონკრეტულ ვადებში განსაზღვრული გეგმა სახელმწიფოს, იმიტომ რომ ბოლო დროინდელმა მოვლენებმა ნათლა დაგვანახა საზოგადოებას, რომ რაღაცები ჩვენ ხელშიც იყო და დროზე ვერ შევცვალეთ, ვერ მივაწვნეთ ხმა, თუნდაც არასამთავრობო სექტორმა, თუნდაც თქვენმა უწყებამ აქვე დავამატებ, რომ არ გამომჩეს, იმიტომ რომ ვეცდები მოკლედ ჩავატიო, ყოველდღიური ათეულობით ბენეფიციართან გვაქვს შეხება და აქედან გამომდინარე მე ვეცდები, რომ ყველა სათქმელი მოკლედ ჩავატიო ძალიან მოკლედ დროში, მაგრამ ადგობას გიხდით პირველ რიგში ამ შეხვედრისთვის და იმისთვის, რომ ღიაა თქვენი უწყება და გამჭვირვალეა, იმიტომ რომ აფხაზეთშიც ჩააღწია ამან, რომ ერთადერთი უწყებაა, სადაც შეიძლება უბრალო ადამიანებს აქვს შესაძლებლობა ხვა მიაზნონ, იმიტომ რომ რამოდენიმე მესიჯი, რომელიც უცნობი ადამიანებისგან მომდის უმეტესობა, ზუსტად მითითება არის, რომ იქნებ სახალხო დამცველს მიაწოდოთ ხმა, მიაწმინოთ ხმა და ამიტომ ადგობას გიხდით თქვენ ასეთი გამჭვირვალეობისთვის. დაუძენ იმას, რომ რაღაცები სადაო არ არის, რომ რაღაცები ჩვენ ხელში იყო და დრო დაგჭირდა. არ ვიცი იქ რა არგუმენტი ექნება სახელმწიფოს, თუნდაც ის, რომ ამდენი სტაფი ტესტი არ ქონდა, ხარჯი იყო და ბიუჯეტი არ იყო. არ ვიცი, მაგრამ რეალურად ეხლა მაინც თუ აქ კონკრეტულ ვადებში განსაზღვრული გეგმა, იმიტომ რომ ამ მოვლენმა დაგვანახა, რომ უმეტესწილად უკვე ჩვენი მხრიდან იკეტება გალისმოსახლეობა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. აქვე ერთ-ერთი მონაწილე შეხვედრის შეეხო არასამთავრობო სექტორის როლსაც და უკვე დამატებით რაღაცების კეთება გვიწევს იმისთვის, რომ რომელიმე ფონდი იქ აქტივობებში დავარწმუნოთ, რომ რეალურად ამ რეგულაციების შემდეგ შესაძლებელია კონკრეტული აქტივობების განხორციელება და ანუ ყველა მხრიდან გვაზარალებს ეს პროცესი და ეს არ არის ის პროცესი, რომლის გადადებაც შეუძლია ჩვენ სახელმწიფო სამწუხაროდ არ გვაქვს ეს ფუფუნება ჩვენ და მეორე რაც ყველაზე მტკივნეულია დღეს გალისმოსახლეობაში ეს არის მონიტორინგი. ანუ ჩვენ გვაქვს მიმართულებები, სადაც კონკრეტულ უწყებებთან ჩვენ სახელმწიფო წარმომადგენლებს აქვთ ასე ვთქვათ ყოველდღიური კომუნიკაცია და თანამშრომლობენ, თუმცა არ ხდება მონიტორინგი. პირველი დავიწყებ ჯანდაცვის სისტემით, ანუ დიდი ესე ვთქვათ წუხილი ამ მიმართულებით არის, იმიტომ რომ როგორც ადგილობრივები, ანუ მეც გალინავა წარმოშობი, თუმცა ანუ ი ლოკაციაზე არ ვიმყოფები დიდი ხანია, მაგრამ ყოველდღიური შეხება მაგდა, როგორც ადგილობრივები მიხსნიან სამედიცინო ცნობა, რომელიც გაიცემა გალში, ანუ გალში არიან სამედიცინო პერსონალი არის, რომელსაც ჩვენ ვუხდით ხალხას, ესე იგი ეს დარეგულირებული გვაქვს და გვაქვს კონტაქტი ამ ადამიანებთან, თუმცა ეს ცნობის აღება კრიტიკულად ძიმე თუ არ არის, პაციენტი ძალიან რთულია, თურმე ვიღაცა შეიძლება თავის ტკივილები აქვს, ანუ ვიზუალურად არ იკვეთება ამ ადამიანების სამედიცინო საჭიროება და შესაბამისად ამ ადამიანს თუ არა აქვს იქ ასე ვთქვათ, ყველამ ვიცით, რომ კორუფცია და ნეპოტიზმი ყავის ასე ვთქვათ აფხაზეთში და თუ კონკრეტული ადამიანები არ დაეხმარნენ, უბრალო ადამიანის ძალიან რთულია ასე ვთქვათ ამ სამედიცინო ცნობის აღება და ენგურს საქმეთ გადმოსვლა. მეორე ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც დავითი შეეხო, ძალიან მნიშვნელოვანი დამოკიდებულება, მე თვითონაც რამოდენიმე თვის წინ მომიწია ჩემ პროექტ ერთ-ერთი პროექტის მონაწილეებს დავხვდი და ჩვენი მესმის, რომ სახელმწიფო უნდა იდგეს, შეიძლება იდგეს და არა ვალდებული უსაფრთხოების სამსახური, რომ ესე საჯარო დაგვისტას მათი ვალდებულება იქ, მაგრამ მე მინდა ქალბატონ ინოს ვთხოვო, რომ ეს სახელმწიფოსთან, ასე ვთქვათ, მთავრობასთან დიალოგის დროს აუცილებლად გასაჟღერებელი თემა დამოკიდებულება. ეს ადამიანები არაკომპეტენტური ადამიანებით განან საზღვარზე, რომლებსაც ელემენტარული ეთიკის ნორმების დაცვაც არ შეუძლიათ, როცა გესაუბრებიან. მეორე ძირითადი პრობლემა არის, მე ვარ 94 წლიანი და ასე სკოლა დაამთავრე აფხაზეთში და ჩემ დროს ძალიან პრობლემური იყო. მე მიწევდნენ წელიწად ნახევარი სახლში ვერ ჩავდიდი, ეხაც
პრობლემურა ჩავდივარ, მაგრამ ოფიციალურად მეძებდნენ, იმიტომ რომ აფხაზურ ჯარში არ წავედი. ანუ ჩემი თაობის ადამიანებს მოუწიათ, ვისაც ვინც იქ დარჩნენ, ვისაც გარკვეული თანხის გადახდა არ შეძლო, მოუწიათ ამ პერიოდში იქ დარჩენა და აფხაზურ ჯარში ამ ადამიანებისგან ვიცი, რომ იმათ ზოგჯერ მოღალატეებსაც კი უწოდებენ და ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები გვაქვს. ანუ ჩვენ ვიმყოფებით ჰიბრიდული ომის ფაზაში, სადაც ჩვენი მოქალაქეების დამოკიდებულება უნდა იყოს სენსიტიური და ესეთი საკითხები სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჰიბრიდული ომი მოგეხსენება დამოკიდებულება, იდეოლოგია ენა აგვიგზალეს და ჩვენ თუ ასეთ მიმართულებით არ გავაჯანსაღებთ ჩვენი მიდგომები, მონიტორინგი არ, ანუ იმ კომპონენტში სადაც ჩვენ ხელი მიგვიზდება და სადაც თანამშრომლობენ კონკრეტული უცხოები, არ გვაქვს არანაირი მონიტორინგი, არ გვაქვს ჯანსაღი პროცესი, არ გვაქვს ამ პროცესებში. ამის თქმა მინდო და მე მესმის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გვესწრება და ამიტომ ეს მოკლედ და კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით და დარწმუნებული ვარ, რომ ალბათო ნინო ამ საქმეს მიიტანს იქ სადაც საჭიროა, თუმცა მე მგონია, რომ რაღაც არასამთავრობო სექტორის მეტი აქტივობა სარი ალბათ გადამწყვეტი, იმიტომ რომ რაღაცეები სამწუხაროდ სანამ უკიდურეს მდგომარეობაში არ აღმოჩნდებიან ჩვენი მოქალაქეები, არ იცვლება ამის მაგალითი სახეზე ყვა. დიდი მადლობა, მადლობთ ბატონდაჩი, თქვენი კითხვებიდან და თქვენი ასე ვთქვათ მოსაზრებებიდან და სხვა მოსაზრებებიდან გამომდინარე, რომ მონაწილეებმა წამოწიეს აშკარად არის, რომ ჯანდაცვის საკითხები არის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური და ამავე დროს დაგეთანხმებით მართლა ძალიან მნიშვნელოვანი, მით უმეტეს კოვიდის პირობებში, როცა არათუ ოკუპირებულ ტერიტორიაზე, არამედ აგერ ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე გვაქვს თითქმის კრიზისი ამ მიმართულებით. ჩვენ აი ხო ფიქრობდით, რომ ალბათ აუცილებლად დავინტერესდებით ამ ცალკე შეხვედრის დაორგანიზებით ამ თემას და შესაძლოა ჯანდაცვის თემები ცალკე განვიხილოთ და ის საკითხებიც გაგიზიაროთ, რაც ჩვენ საპარლამენტო ანგარიში გვიწერია უკვე და აი ვსაუბრობთ ამ ინფორმაციიდან გამომდინარე, რაც ხელმისაწვდომი იყო ჩვენთვის, დაიდენტიფიცირებული გვაქვს ცალკეული პრობლემები და შეფასებები გვაქვს წარმოდგენილი. თუმცა თუ დამატებით ინფორმაციაც გვექნება, შემდეგ იმ საკითხებზეც აუცილებლად გავამახვილებთ ყურადღებას და ვიმუშავებთ და აუცილებლად მოვინიშნავთ ამას და ალბათ უახლოეს მომავალში ჯანდაცვისას დავუთმობთ ერთ-ერთ მსგავსას თქვათ შეხვედრას. ქალბატონო ელიკო. მოგესალმებით, დიდი მადლობა პირველ რიგში ამ შეხვედრისთვის, დიდი მადლობა ანგარიშისთვის, რადგან სახალხო დამცველის ანგარიშები ზოგადად განსაკუთრებული სპეციალური ანგარიშები არის ძალიან მნიშვნელოვანი არამხოლოდ იმისთვის, რომ რაღაც საკითხს ფართო მასები გაეცნოს, ასევე ჩვენთვის არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, აი ამ ადვოკატირების პროცესში, ამ საკითხების ადვოკატირების პროცესში ყოველთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი დამხმარე, ძალიან სერიოზული რესურსი და ჩვენ ყოველთვის ვიყენებდით ხოლმე ამას და გამოვიყენებთ ამ ანგარიშსაც, რა თქმა უნდა, რადგან ამას ბუნებრივია სხვა წონა აქვს, როცა სახალხო დამცველის ანგარიშში ეს წერია და ყოველთვის მოკავშირედ ხედავთ ჩვენ ყოველ შემთხვევაში არასამთავრობო სექტორი თქვენს უწყებას და ამიტომ კიდევ ერთხელ მადლობა. რაც შეეხება ამ კონკრეტულ ანგარიშს, ჩემი პირადი მოკრძალებული მოსაზრებით, მე დავითანხმები აქ გაჟღერებულ რამოდენიმე მოსაზრებას, მე მგონია, რომ სამწუხაროდ ცოტა დაგვიანებული არის კარანტინთან დაკავშირებული ანგარიში, რომელიც დღეს გამოქვეყნდა და მე სიმართლე გითხრათ, მთელი ბოლო პერიოდი ველოდებოდი ამ ანგარის მაშინ, როცა ისე როგორც არასდროს ჭირდებოდათ გალელებს განსაკუთრებით გვერდში დგომა და დახმარება, რომ ამ საკითხის ადვოკატირება მომხდარიყო და არასამთავრობო სექტორმა აქ მართლა ძალიან დიდი როლი შეასრულა და ჩვენ არამხოლოდ მაშინ, როცა ეს ტრაგედია მოხდა, არამედ დიდი ხნით მანამდეც ვიძახდით, რომ დიდი შანსი იყო, რომ ეს მომხდარიყო, დიდი ალბათობა იყო, რომ მომხდარიყო. კადრებიც ვრცელდებოდა, როგორ გადმოდიან ეს ადამიანები. მანამდეც მოხდა შემთხვევები, როცა ადამიანები დაიღუპნენ. ვიცით, რომ სამედიცინო პერსონალი გარდაიცვალა კარანტინში. მოპყრობის საკითხი, კარანტინში არსებული პრობლემა, უამრავი საკითხი დღის წესრიგში და მე მართლა დარწმუნებული ვარ, ვიცი, რომ თქვენ ამ საკითხს არეკიდებით გულგრილად და ვისურვებდი, რომ მომავალში უფრო აქტიურად ვიყო ჩართულები, რადგან გალელები არიან სწორედ ის ადამიანები, ვისაც დღეს ამ ქვეყანაში ყველაზე მეტად სჭირდება
რო ყავდეს მათი პრობლემების გამჟღერებელი, რადგან თვითონ ვერ აჟღერებდა და მუდმივი შიშის განცდა აქვს. ეს ალბათ რაღაც კიდე ცალკე შესასწავლი ფსიქოლოგიური მომენტია, რადგან ყველა თემასთან დაკავშირებით ეს ხმამაღლა საუბრის მათ ეშინიათ და აი ეს განცდა აქვს, რომ ისინი ვერ საუბრობენ და მე ვიცი ამ ბოლო პერიოდში რამდენად ყველა განცხადებას ელოდებოდნენ ძალიან დიდი ესეთი მოთმინებით, რომ იქნებ ეს შესაძლებლობა მისცემოდა. ქალბატონო თამარ, დიდი მადლობა, რომ ცალკე გამოყავით ჯანდაცვის საკითხები. მე არ შევავ და ძალიან დეტალებში რა პრობლემებს ვხედავთ ჩვენ. ასევე არასამთავრობო ორგანიზაციის კოალიციამ ჩვენ ფოკუს ჯგუფებზე დაყრდნობით მოვამზადეთ მიმართვა, იქ არის პრობლემები გამოკვეთილი და ასევე ჩვენი ხედვები და რეკომენდაციები. ჩვენც ჩვენი მხრიდან ამას გაგიზიარებთ და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თქვენი ჩართულობა ამ საკითხების ადვოკატირების მიმართ თულებით, რადგან ჯანდაცვა ეს რაღაცა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი საკითხი არის და ამიტომ მნიშვნელოვანი იქნება. არის რა თქმა უნდა ბუნებრივია სხვა საკითხები, საბანკო სექტორის დამოკიდებულება, გარკვეული ხარვეზები რაც იქ არის, თუმცა ეს ყველაფერი რაღაც კომპლექსურად შეიძლება, რომ პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში მოგვარდეს და გადაწყდეს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამ შეხვედრისთვის და ასევე მერიკო მახსენა და ძალიან გამიხარდება თუ ცალკე ქალთა მიმართულებით გავაკეთებთ ანგარიშს, რადგან ქალებს განსაკუთრებული პრობლემები შეუქმნაა ამ ჩაკეტილობამ, რეპროდუქციული ჯანმრთელობის მიმართულებით განსაკუთრებით. ვიცი რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ინტერესდებოდნენ, მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია სრული სურათის ცოდნა, რომ ვისაც აქვს ადგილზე გარკვეული ინტერვენციების განხორციელების შესაძლებლობა, შესაბამისად დაგეგმონ მისი პროგრამები და ამიტომ თქვენ მხრიდანაც თუ იქნება ამ მიმართულებით გაწეული ძალისხმევა, იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი. მადლობა. Ძალიან დიდი მადლობა. აი ბოლო საკითხით დავიწყებ. სახელდამცველის გენდერის დეპარტამენტს, რომელიც მუშაობს სპეციფიკურად ქალთა უფლებებზე, აქვს მომზადებული კვლევა ოკუპირებულ ტერიტორიებზე კოვიდის გავლენა ქალების უფლებრივ მდგომარეობაზე და ძალიან საინტერესო დოკუმენტია და ძალიან საინტერესო მიგნებებია ამ დოკუმენტში. და შეგვიძლია ნამდვილად რომ ცალკე გავაკეთოთ, ანუ ცალკე კონკრეტულად პრეზენტაცია, ამ ანგარიშის პრეზენტაცია მოხდება, არ მომხდარა ჯერ და დამოუკიდა ასე თქვა წარედგინება საზოგადოებას, თუმცა ამ ანგარიშის იქითაც შეგვიძლია ჯანდაცვის საკითხებზე, რომელიც მოიცავს ქალთა რეპროდუქციულ ჯანმრთელობასაც და სხვა საკითხებსაც ცალკე გავაკეთოთ, როგორც გითხარით უკვე შეხვედრა და აუცილებლად თქვენი მონაწილეობა ღირებული იქნება. ისევე როგორც სხვების და კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ეს ანგარიში, რომელიც სამწუხარო შემთხვევაც თქვენ ახსენეთ კიდევ და კარანტინის გავლენას, ამ ანგარიშის მომზადება როცა დავიწყეთ და მომზადდა, უბრალოდ პრეზენტაცია მოხდა მოგვიანებით წლიური საპარლამენტო ანგარიშის გამო, იქამდე ვერ შევწელით, არ შეხებია კარანტინ კონკრეტულად კარანტინის პირობების თქვათ შეფასებას და ვერ ნახავს თქვენ ანგარიში ამ საკითხის მსჯელობას, იმიტომ რომ იქამდე ამომზადებული დაახლოებით თქვათ წინა პერიოდებს მოიცავს. ამიტომ ამ თემაზე ეს ანგარიში არ წყოფილა, ასე ვთქვათ, ამ ანგარიში მაგაზე მსჯელობა. კარგით, ძალიან დიდი მადლობა. ხელი არავის აღარ აქვს აწეული. ყოველ შემთხვევაში ჩემთან არ ჩანს. შეკითხვებით ჩეთში არ არის გამოგზავნილი, ვინც ინტერესი გამოხატა და ასე ვთქვათ, სურვილი რომ იგივე სხვა თემებთან დაკავშირებით კონდეს რაღაც სხვა მსჯელობები გავაგრძელოთ და სხვა ფორმატშიც განვიხილოთ, მათ ასევე კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და ნინოს ექნება ალბათ სურვილი, რომ საბოლოო შეეჯახებინა. მადლობა ყველას გულწრფელი საუბრისთვის. ჩვენთვის და ჩემთვის ძალიან ღირებულია ყველა ის შენიშვნა თუ რეკომენდაცია, რაც ითქვა, მათ შორის სახელმწიფოს აპარატის მისამართით. მეც ფიქრობ, რომ ალბათ არის შემთხვევები და ზოგადად ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარება არის ისეთი საკითხები, რაზეც ალბათ ყოველთვის რაღაც ფორმალური მიდგომა არ უნდა გამოვიყენოთ და შეიძლება ნამდვილად გარკვეულ შემთხვევაში ჩვენ რაღაც არაორდინალური გადაწყვეტილებები ან სტრაფი გადაწყვეტილებები იყოს უფრო მისაღები იქიდან გამომდინარე, რომ ეს ადამიანები ნამდვილად არ არიან ნორმალურ ვითარებაში და თითოეულ წუთს და დღეს შეიძლება გადამწყვეტი მნიშვნელობა ქონდეს მათთვის. ნამდვილად გიდასტურებთ კიდევ ერთხელ, რომ ჩვენთვის
ამ ადამიანების უფლებების დაცვა არის რა ვიცი პრიორიტეტი და ამერიკოს ჩათვლით და მეც და ყველა ვინც ამ საკითხებზე მუშაობთ გვაქვს ხოლმე მუდმივი კონტაქტი და კომუნიკაცია ყველა იმ ადამიანთან მათ ოჯახის წევრებთან ვისაც გვაქვს გარკვეული ინფორმაცია რომ აქვთ პრობლემები ბევრი საკითხია რაზეც ჩვენ საჯაროდ არ ვლაპარაკობთ იმიტომ რომ არის გარკვეული საქმიანობები, რასაც სახალხო დამცველი ეწევა ამ მიმართულებით, მაგრამ ჩვენ ამას არ ვასაჯაროებთ და ვერ ვაფიშირებთ და ვერც მომავალში ალბათ ვიტყვით, თუმცა ყველა, ესე ვთქვათ, სამართლებრივ თუ პირად თუ არაფორმალურ, ესე ვთქვათ, კონტაქტებს თუ კომუნიკაციებს ვიყენებთ ხოლმე, ხშირ შემთხვევაში განსაკუთრებით, როდესაც ვთქვათ, დაკავების და ასე შემდეგ მსგავს ფაქტებს ეხება, რომ ანუ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ დავეხმაროთ ადამიანებს, თუმცა რა თქმა უნდა, ანუ ვიღებ თქვენს, ესე ვთქვათ, შენიშნას რომ შეიძლება გარკვეულ საკითხთან დაკავშირებით იყო უმჯობესი უფრო სწრაფი რეაგირება კიდევ ერთხელ იქიდან გამომდინარე რომ შეიძლება ნაკლებად ფორმალისტურად თქვათ მიდგომა ამ საკითხების მიმართ მე მინდა რომ მომავალში გქონდეს კიდევ უფრო მჭიდრო на уртиერთობა და კომუნიკაცია რაღაცნაირად შეგვიძლია რომ მივცეთ ამას ესეთი ხასიათი რომ არ იყოს ანუ იყოს რაღაცა კოორდინირებული ეს კომუნიკაცია მათ შორის აი მერიკო იცით რომ იქნება ჩვენი ხრიდან საკონტაქტო 24 საათი არის კონტაქტზე ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით მოგწერეთ ჩვენი კონტაქტები არის ყოველთვის ღია სოციალურ ქსელებში თუ სხვა ფორმით და პირიქით ძალიან ასე ვთქვათ ვაფასებთ ჩვენ თქვენ ესე ვთქვა თანამშრომლობას ამ მიმართულებით. ქალებზე ითქვა და მეც დავადასტურებ, რომ როგორც წლიურ ანგარიშებში უკვე ბოლო რამდენიმე წელია ჩვენ გვაქვს ესე ვთქვა სპეციალური ნაწილი, რომელიც ეხება ქალთა მდგომარეობას ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ამაზე განსაკუთრებული აქცენტი გვაქვს და დამატებით ყოველწლიურად ესე ვთქვა ვაქვეყნებთ ხოლმე ჩაღრმავებულ კვლევებს ქალთა მდგომარეობაზე ჯანდაცვის სერვისების ხელმისაწვდომობის და ასე შემდეგ ვთქვა გვაქვს ფოკუს ჯგუფები და სხვა ტიპის ინფორმაციებს ვიღებთ და ამ მიმართულებით ესე ვთქვა ჩვენი ყოველწლიური საქმიანობის შემადგენელი ნაწილია ქალებზე ხაზგასმა და მათი პრობლემების განსაკუთრებით წინ წამოწევა და მომავალშიც ეს ასე ვთქვათ ასე იქნება. დიდი მადლობა ყველას და კიდევ ერთხელ გიდასტურებთ ჩვენ ასე ვთქვათ საუბარს და სურვილს რომ გქონდეს ყველა იმ ადამიანთან ინდივიდუალურად თუ ორგანიზაციასთან კომუნიკაცია და კარგი იქნება კიდევ ერთხელ ვიტყვი თუ რაღაც უფრო მეტად ორგანიზებული იქნება ეს კომუნიკაცია ჩვენი და არა ფრაგმენტული და ასევე ვფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია დავგეგმოთ მომავალში არა მარტო ჩვენი კომუნიკაცია, არამედ ჩვენი კომუნიკაცია ხელისუფლების წარმომადგენლებთან, იმიტომ რომ პრინციპში ბევრი საკითხი, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, სწორედ მათთან და მივიტანოთ ეს საკითხები და შეგვიძლია ეს ერთობლივად გავაკეთოთ და სახალხო დამცველი ნამდვილად ასე ვთქვათ მზად არის რომ ამ შეხვედრებში მიიღოს მონაწილეობა და მის დაორგანიზებაში. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მძიმე თემებს ვეხებოდით და განსაკუთრებით რთულია იმის განცდა რომ შეიძლება ბევრი რამის შეცვლა არ შეგიძლია, მაგრამ ასევე შეიძლება ჩვენ კიდევ ვერ ვიაზრებთ იმას თუ თუნდაც ჩვენ ნათქვამს რა მხელა მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს ამ ადამიანებისთვის და ამიტომ ნამდვილად ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველამ ერთად მაქსიმუმი რაც არის შესაძლებელი რომ მათი პრობლემების შესახებ თუნდაც ვისაუბროთ ხოლმე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველასა და მადლობა ამ საინტერესო დისკუსიისთვის და თქვენი მოსაზრებებისთვის. დიდი მადლობა.